გამარჯობათ მეგობრებო, თქვენ წინაშეა გადაცემა ძალაუფლება ხალხს, მე მისი წამყვანი ვარ გიორგი ბურჯანაძე და დღეს ჩვენი სტუმარია ბატონი მირიან მირიანაშვილი, საქართველოს პირველი მოწვევის პარლამენტის წევრი, ყველაზე უფრო ახალგაზრდა წევრი თავის დროზე და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარე. რამდენი ყოფილი გამოგვივიდა ახლა. მაგრამ ისტორია ასეთია, ბატონმა მირიანმა ჩვენ აერთხელ შეხვედრებზე გვისაუბრია ამ ისტორიის შესახებ დააფუძნა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ის იყო ფაქტობრივად პირველი თავმჯდომარე ამ ორგანიზაციის. დანარჩენი პერიპეტიებზე იქ რა და როგორ განვითარდა მოვლენები ბატონო მირიან, ამაზე ჩვენ ცალკე ვისაუბრებთ. მაგრამ შესავალი მინდა გავაკეთო ასეთი, რომ ეხლა ჩვენი პატარა ტელევიზია, ჩვენი საშუალებებით რაც არის, ჩვენ მუდამ მუშაობთ იმ თავარ თემებზე, რაც ყოველდღიურობაში ხდება და თქვენთან ერთად მინდა განვიხილო ის მოვლენები, აი ახალ მთავრობასთან დაკავშირებით ბოლო რამდენიმე წლის რაც ხდება. ეხლა საიდან მინდა დავიწყო? პირველ რიგში მინდა დავიწყო იქიდან, რომ გარკვეულწილად კარგია რომ დააკავეს, ეხლა იმედია რომ დამნაშავეები დააკავეს ნამდვილად ჩვენ მაშინაგან საქმეთა სამინისტრომ, მას შემდეგ რაც ბატონ პეტრიაშვილზე მოხდა თავდახსმა. ქვეყნისთვის ეს არ არის კარგი, როდესაც პოლიტიკოსებს თავს ეხსმიან და შემდეგ არის იმის განმარტება, ეს იყო პირადი შურისძიება თუ რაღაც საზოგადოებრივი მოღვაწეობი და გამომდინარე. ეს ყველა თავდახსმა ასეთ შეკვეთილი საქმე პირადს უკავშირდება, არ არსებობს მხოლოდ ბიზნესი რა, ყოველთვის პიროვნულია, იმიტომ რომ იმის უკან რაღაც დგას ან ფული, ან რაღაცა, ან ინტერესები და რატომ შემაშინა ბატონო მირიან ამ საქმემ? შემაშინა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ერთი აფეთქება, რომელიც მოხდა სასაფლაოზე და ადამიანი შეიწირა, შემდეგ მეორე თავდახსმა ბიზნესმენზე ასევე შეიწირა ეს ადამიანი და დაკვეთილი მკვლელობა იყო ორივე და ეს ძალიან ცუდი ტენდენცია გამოჩნდა საქართველოში, რომ დაკვეთილი მკვლელობებს რაღაცა გზა მიეცა. რაც მე არ მახსოვს პრინციპში რა, ჩვენ დროს თუ ადამიანთან პიროვნული რაღაც ჰქონდა ურთიერთობაში გასასწორებელი, ის პიროვნულად ასწორებდა ამ ურთიერთობებს და პიროვნულად იყო ეს საუბრები. ასეთი არაკაცური მოქმედებები ელემენტარულად ძალიან მძიმედ მოქმედებს საზოგადოებაზე და პრინციპში შემზეც ძალიან მძიმედ იმოქმედა და ამიტომ ძალიან მადლიერი ვარ იმის რაც მოხდა და ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს რომ ესენი დამნაშავეები არიან და შემდეგ დაკვეთიც გამოიკვეთება. ეხლა მე მინდა რამდენიმე ჩვენი რადიო და ტელეგადაცემიდან რამდენიმე მომენტი გავიხსენო. ერთი მომენტი ის გავიხსენო, რომ ჩვენ საუბრობდით ნაციონალურ მოძრაობაზე ძალიან ბევრს და იმ ნაციონალური მოძრაობის იმედებზე, რომელსაც ის ამყარებდა ხელისუფლების ბაში ხელახლა მოსვლაზე. მე მინდა შეგახსენოთ ასეთი რამ, რომ ჩვენ საუბრობდით სააკაშვილის შინაგან ბუნებაზე, რომ ის აუცილებლად მოუბრუნდებოდა საქართველოს. გახსოვს ბატონო მირიან და ფაქტობრივად ეს ეპოქაც დგება, ესე იგი ფაქტობრივად ორ რევოლუციას აანონსებს დღეს, ერთი უკრაინაში და მეორე პირდაპირი განცხადებები აქვს თუ ესე იგი მოსმენები თუ უკვე ვერბალურადაც, მეორე რაღაც ესე იგი ძალაუფლების აღება საქართველოში და აი თამარ ჩერგოლეიშვილის განცხადებაც საბოლოო ჯამში ამას გვეუბნება, ეს ბოლო განცხადება, რომ ჩვენო დავინახავთო 2016 წელს რა და როგორ იქნებაო. ეხლა მე ერთი კითხვა მაქვს რა, რამდენად არის ეს რეალიზებადი სააკაშვილის იმედი, რომ ის მობრუნდეს საქართველოში? იცი რა, როდესაც 2013-ში მე ახალი ეტაპი გავხსენი ბატონი მიხეილის წინააღმდეგ ბრძოლის და საზოგადოებისათვის ვცდილობდი ამეხსნა, რომ გვაქვს ისეთ ჭირთან საქმე, რომელსაც ესე მარტივად ვერ ჩავეხსნებით, რაღაც ეტაპზე თვითონაც მეგონა რა, რომ მე დამჭირდებოდა საზოგადოებისთვის იმის მტკიცება, რომ სააკაშვილის პრობლემა არის სერიოზული და ეს ესე მარტივად არ მოგვარდებოდა, როგორც რუსები იტყვიან ხოლმე, это само собой не рассосется. მაგრამ შემდეგ მოვლენები ისეთნაირად წარიმართა, რომ აი ეს დაშვება, რის საფუძველზეც მე ესეთი აზრი მქონდა, რომ სააკაშვილი გარკვეული პერიოდი გადაწყვეტავდა ჩრდილში გადადგომას რა. და შემდეგ კომუფლაჟს და მიმიკრიას ერთგვარად რო ავარავარ საშიში და არანაირი სერიოზული გეგმები არ მაქვს, იმიტომ რომ ეს მის სტილში არის, უცაც უნდა ხოლმე თავისი გარკვეული ზრახვების კომუფლაჟი, ის
რაღაც ეტაპზე ჭრდილში გადადის ხოლმე. მაგრამ ესეც აღარ დაჭირდა, იცით, იმიტომ რომ იმდენად უსუსური და უნარო პრესი დაინახა ამ ხელისუფლების მხრიდან, რომ აღარ ჩათვალა საერთოდ საჭირო რაღაცა ოპერატიული პაუზის გაკეთება. უბრალოდ აღარ ჩათვალა და ის არ და მე ვიცი საქმის კურსში ვარ, იმიტომ რომ შიგნიდან მაგათი პარტიის სამზარეულოდ მქონდა ინფორმაცია, რომ რაღაცა პერიოდი ეგენი სერიოზულად იყვნენ გადამალვებში, ასე ვთქვათ, საქმეების, დოკუმენტაციის, ზრახვების, ფინანსების, აი ბოლო ერთი თვე, როდესაც ისინი ხელისუფლებაში იყვნენ, ეს 2012 წლის სექტემბრის ბოლო და აგვისტო, იმაში რა ქვია, ოქტომბერი მთელი თვე მხედველობაში. ეხლა არც ინფორმირებული საზოგადოება დამეთანხმება და არა ინფორმირებულის გასაგონად კიდე მინდა ვთქვა, რომ მთელი ის ერთი თვე იყო ერთი დიდი გადამალვა ყველაფრის რა, ფინანსებიდან დაწყებული სარეპრესიო დოკუმენტაციით, იმ დოკუმენტაციით, რომელთაც ისინი მერე აშანტაჟებდნენ, მოკლედ იმ ფაილების ცნობილი. აი ყველაფრის კომუფლაჟით, მათ შორის კაცრ გასაიდუმლოების რეჟიმზე აიყვანეს კონსპირატიული ბინებიც. ახლა ამ ხელისუფლებას უბრალოდ აი არაფერს უნარი არ შესწევს სამწუხარო ამის კონსტატაცია, როცა ამას ვამბობდი, მაშინ წენდად საზოგადოების მათზე ორიენტირებულ ნაწილსაც. მაგრამ აი ერთი დეტალიც რომ აიღო რა, ახლა აღარ არის საუბარი იმაზე, რომ მოიხილო აბსოლუტურად მთელი სპექტრი ამ საშიშროებასთან დაკავშირებით. ერთიან ნაციონალურ მოძრაობას თბილისში აქვს, როგორც მე ვიცი, 7 კონსპირატიული ბინა. აი ეს მაგათი ინფორმაცია, მაგათი წრიდან გამოსული ის არის. შეიძლება პარტიას კონსპირატიული ბინები ქონდეს კაც. მას სტილია მაგათი. არა, მე მესმის, ხო პარტიას ქონდა ერთიან ნაციონალურ მოძრაობას იმ სახით, რა სახითაც ეს საზოგადოებას, ასე ვთქვათ, შეეჩეხა რა, უკვე დამარცხებული, მაგრამ ჯერ კიდევ მოსტრი 2012 წლის 1 ოქტომბერს, აი იმ მდგომარეობით რა. ფოტოსკოპირებული სიზუსტით რომ ის იყო. მას ქონდა 7 კონსპირატიული ბინა. დიდი ოდენობით სხვადასხვა სამალავები, სადაც იმანახავდა იარაღს, ვიდეო კომპრომატებს, ფინანსებს, ქონდა ასე ვთქვათ კომუნიკაციები ქვეყნისგან გასვლის, გამოსვლის, დიდი ოდენობით პირადობის დამადასტურებელი ყალბიმოწმობები, რომელსაც ატრიალებდნენ ისე როგორც უნდათ. თავისი მათი ტერმინია დაძინებული ხალხი, იმაზე რა ქვია, სასაზღვრო კონტროლზე, რომელსაც ასე ვთქვათ, გაშვებ-გამოშვებაში რითაც სარგებლობდა და აპირებდა ეს სარგებლა სხვათა შორის. რაღაც ძალიან კონსპიროლოგიასთან გვაქვს საქმე და პირდაპირ გადავიდეთ ცენტრალური ხელისუფლება, პროკურატურა, სასამართლო. და მე მაგას გეუბნები და აი ეს არის ერთი სახე, არალეგალური. და ლეგალური სახე კიდე იყო უამრავი ადამიანი, რომელიც ჩატოვეს, ასე ვთქვათ, სამართალდამცავ სტრუქტურებში და არა მარტო. უმაღლესი სასწავლებლები, სხვადასხვა სამინისტროები, ინსტიტუტები სავსე არის და არავის ხელი მათთვის არ მოუკიდია და თაბაჭდილება რჩება ინფორმირებულ ხალხს, რომ იყო როგორც ჩანს ერთგვარი გარიგება, რომ ამ ხალხს არავინ ხელს არ ახლებდა, იმიტომ რომ ნუ ეს ხალხი არ შეიძლება თვითონ შინაგან საქმეთა სამინისტროში ახლა ვისაც ნათესავი ყავს და ახლობელი ისინი მიმხვდები რაზე საუბრობ. ღიად მარკირებისთვის მიშას მომხრებს, მიშისტებს ეძახიან. არსებობს შინაგან საქმეთა სამინისტროში ჯგუფი ადამიანების, რომელსაც საკუთრივ თვითონ მიშისტებს ეძახიან. ეხლა ეს რო დავიწყოთ რო თქვათ, ვისაუბროთ პოლიტიკიდან თავისუფალი უნდა იყოს შინაგან საქმეთა სამინისტრო. რასაკვირველია, შიგნითაც თავისუფლება უნდა იყოს და არა მარტო შინაგან საქმეთა სამინისტროში შინაგან საქმეთა სამინისტროს რა არის, იცით, ცუდი პროფკავშირები არ აქვს. როგორც ასე. საერთოდ პროფკავშირებს იქით იყოს დეპოლიტიზირებული უნდა იყოს მთელი სახელმწიფო აპარატი. კანონმდებლობით ესეა და დეპოლიტიზირებული უნდა იყოს განათლების სისტემა. მაგრამ სახეზე გვაქვს ამის აბსოლუტურად 180 გრადუსით საპირისპირო ვარიანტი. ეს არ არის რაღაცა შემთხვევითი ამბავი. ეს შემთხვევითი არ არის. მე შეგახსენებ კბილაშვილი ნაცლიშვილის დუეტს, რომელთაც ეს საქმეები მიჭმანეს და რატომ მიჭმანეს? ლამაზი თვალების გულისთვის არ მოხდა რა. მე მახსოვს ჟურნალისტების ძალიან ხისტი განცხადებები, რომ აქ იყო ძალიან სერიოზულ თანხებთან, თანხების აღებაზე საუბარი და შემდეგ ამ ჟურნალისტმა ხო გვარი დამავიწყდა და გაქცევა გადაწყვიტა საქართველოსთან, მაგრამ ეს საქმე არ გამოძიებულა, ხო ფაქტია. ფაქტია, რომ ყველა ის მსხვილი ბიზნესი, რომელიც ესე იგი თავის დროზე დაითრიეს ამით და იქ შიგნით რა ხდებოდა, არავის არ დაუსვავს კითხვა რა იყო და როგორ იყო.
აი დღევანდელი გამოვლინებები მაგალითად კონვულსიებში იქიც არის, როდესაც ხელისუფლებამ გადაწყვიტა გაზპრომთან დალაპარაკება, ხა რამდენად კარგია მეორე საკითხი, მაგრამ კბილები დაიცვეს, აი წამგებიანი ნაწილი ზუსტად აი აზერბაიჯანთან, რაც საზოგადოებას ფასის დაკლებაში ხელს უშლიდა. ნუ ხა კარგად დამთავრდა დაუშვათ ჩვენთვის ეს და ფასემა დაიკლო ასე თუ ის და რაღაც ახალი ხელშეკრულება ფორმდება დამატებითი გაზის შემოვა, მაგრამ ისინი მე ისე თქმა მინდა იცი რომ ისინი თავის საკუთრებას იცავენ კბილებით. მათ აქვს შესაბამისი რესურსიც, როგორც ფინანსური, მათ აქვს შესაბამისი საინფორმაციო რესურსი და საერთაშორისო მხარდაჭერა ხომ აქვს და აქვს. აი ჩვენ რა გვაქვს ამის წინააღმდეგ? ხელისუფლება მკვდარია, ნუ ხელისუფლებაზე გეთანხმები, ხელისუფლება ამ შემთხვევაში მე ვთვლი რომ აიღო მან თავისი ასაღები, რასაც თვლიდა ფინანსურად რაღაც წრემ და ამაზე ეჭვია რომ ეს გააკეთა ნაცვლიშვილმა ხო ეს რესპუბლიკური პარტიის წევრი და ამიტომაც არ მომწონს როგორც კორუფციაში ერთ-ერთი მონაწილე პარტია და არა იმიტომ რომ ის პროდასავლელია და არიან ხელისუფლებაში ადამიანები რომლებიც თანამშრომლობენ მაგალითად თოფაძე პირდაპირ თანამშრომლობდა ამ გაყალბებული არჩევნების ერთ-ერთი სატელიტი იყო რომელიც თვითონაც იღებდა მონადრეს ესენი გვევლინებიან ისევ ხელისუფლებად ჩვენ კარგად ვიცით გარდა ამისა, როგორ აკონტროლებდნენ ესენი სიტუაციას, ხო ეს არის კომპრომატები. დღეს პაპუაშვილი გამოდის და ვისი გაკეთებულია კომპრომატი საქართველოს ასე ვთქვათ კონსტიტუციური სასამართლოს თავმჯდომარის. ის უნდა თქვას, რომელი კომპრომატის გამოქვეყნებას უპირებენ. მათი გადაღებულის, მათი გაკეთებულის თუ სხვისი. აი რუსთავი ორის გენერალური დირექტორი ასევე გამოვარდა და კომპრომატებზე დაიწყო საუბარი. კომპრომატებზე რომელიც მათ წრეში გააკეთა ერთმანეთზე და ლამის ერთმანეთს გააკეთებინეს ეს მე ასე მგონია. ხო რა არის მოგა შეხლოს შენ ისეთ ახალს არაფერს არ ამბობ მართლა ზუსტად არ ვამბობ არაფერს ეგ რეგულარული რაძალებით შეგვიძლია დაუშვათ აი ეს იმედები შევაჩეროთ რეგულარული იცით რა შეესაქმე ეხლა შენ ნუ იმაში რა ქვია გამოსვლაში რამდენიმე კითხვა იყო და მაშინ სათითაუთით აუცილებლად მაშინ ბოლოდან იმიტომ რომ ეს ყველაზე აქტუალური ეხლა რაძალები და საზოგადოებაში იცი ჩამოყალიბებულია ძალიან ბევრი მცდარი აზრი იმის შესახებ თუ რა არის აქტუალური და რა არ არის აქტუალური რას უნდა ებრძოლო და რას უნდა არ ებრძოლო და ერთი ნაციონალური მოძრაობა არის ესეთი ფსევდოაქტუალობის ის რა ქვია რა პროდუქტი რა ანუ ქართულმა საზოგადოებამ ჯერ არ იცის ქვეყანა რა ვითარებაშია შესაბამისად ქვეყანაში ქვეყანას ყველაზე ძალიან რა პრობლემები აქვს და აქედან გამომდინარე თვითონ საზოგადოებრივი აზრიც მცდარია თავის განზრახულობაში რომ რაღაცას ებრძოლოს იმიტომ რომ პრიორიტეტები ასე ვთქვათ ქვეყნის წინაშე მდგარი პრობლემების არის აბსოლუტურად სხვა ქვეყანა უბრალოდ რეალურად ინგრევა ეს არის ცალსახა ფაქტი და თუ ახლა ამას ესე იგი ამ რეალურ საშიშროებებს, ფსევდოშაშიშროებებით შევცვლით და შემდეგ ამ ფსევდოშაშიშროებებზე გამარჯვებებს ვიზეიმებთ, გესმის? ქვეყანა დაემსგავსება ზუსტად იმას, რასაც მიშა სააკაშვილი ომის დამარცხების შემდეგ ჯაჭვის გაკეთებით, ესე იგი ზეიმობდა ეგონა რომ ის ჯაჭვი რო შექმნა ამან რაღაცა და მე გამარჯვებად გამოაცხადა. ფსევდოგამარჯვებების რეჟიმი უნდა უკუაგდოთ ფსევდოსაშიშროებებზე. იმიტომ რომ ეხლა თუ ქვეყანაში რომელსაც 7000 ადამიანი ტოვებს ყოველთვიურად 7-დან 8000-მდე და ეს ციფრიც აბსოლუტურ ციფრებში აყალიბებს ქვეყნის 3.5%-ს მოსახლეობის ყოველწლიურად და ეს წლიდან წლამდე გრძელდება და ხან ამ სტატისტიკას მალავენ ხან არა ხან რაღაცას მოგაწოდიან მის ნაწილს მაგრამ საბოლოო ჯამში სტატისტიკის დამალვის ფაქტიდან საკუთრივ სტატისტიკა სხვანაირი არ ხდება მაშინ მივხვდები რომ საქართველოს თუ ესე გააგრძელა თავისი ბჭყალებში განვითარება ცოტა ხანში ფიზიკურად აღარ არის პირველი ხუთვიანი იყო 36000 ეხლა ჩვენ ხო ვიცით რომ ზაფხული სხვა წლების სტატისტიკიდან შემიძლია ვთქვა რომ ზაფხულის თვეები თვისობრივად სხვა არის რა პიკია უბრალოდ საზოგადოების მოსახლეობის გასვლა ქვეყნიდან ამ დროს რა წლის სხვა თვეებთან შედარებით იქ 10000 უნდა იანგაროს აი ეს მაჩვენებელი ხო არის ჩვენი საზოგადოების არაბრძოლის უნარიანობას ადამიანს იცი რა შეესაქმე ჩვენ გვაქვს საქართველოს სახეზე საქართველოს ისტორიაში შენ თუ გინდა კონსტატაცია ფაქტის რა არის მე ბევრჯერ მიფიქრე ამ თემაზე და საბოლოო ჯამში ну აი იმ ინფორმაციის საფუძველზე რაც მაქვს ну ესეთი დასკვნა შემიძლია შევთავაზო საზოგადოებას საქართველოს ისტორიის მანძილზე არ ნახული ეს ფაქტი რომ ჩვენ 25 წლის მანძილზე ყოველწლიურად მოსახლეობას რაღაც 3-4%-ით გვაკლდება ეს სხვათა შორის
არც აფრიკაში, ნუ აფრიკას ნაკლებად ვიცნობ ხარ, რამდენიმე ქვეყნის გარდა და ევრაზიის მეგაკონტინენტზე არ არის სახელმწიფო ესეთი, რომელსაც მოსახლეობის დეპოპულაციის ესეთი შემაშფოთებელი მასშტაბი, აი ფატალური შეიძლება ითქვას მასშტაბი კონდეს, ესეთი არის მარტო საქართველო, ამან გამოიწვია ის, რომ დღეს 3 მილიონი ნახევარიც არა ვარ და ამ პარამეტრით საქართველო ჩამოწდა იმ მოსახლეობის მასშტაბს, რომელიც მას ჰქონდა 1939 წელს მეორე მსოფლიო ომის წინ. ესმის და ჩვენ ახლა თუ აი ამაზე თვალს დავხუჭავთ, ახლა რომ ამოვაგდოთ ისე რა ქვია რა, მაშინ ეპიზოდი დავინახავთ, მაგრამ თუ ამას განვიხილავთ, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს ისტორიაში ყველაზე ფატალური სიტუაცია არის შედეგი იმისა, რომ ქართულმა პოლიტიკურმა ელიტამ, ანუ იმ ჯგუფმა, რომელიც ელიტის რანგში და როლში არის რეკრუტირებული, ამ მეოთხე საუკუნის მანძილზე უღალატა ქართველებს. ესე იგი, აქ გვაქვს ჩვენ სახეზე კონსოლიდაცია ქართული პოლიტიკური ელიტის, ანუ ხელისუფლების და საქართველოს მტრებისა ქართველების წინააღმდეგ. იმიტომ რომ არასოდეს ესეთი არ ყოფილა რა. ეხლა ბიძინა ჩოლოყაშვილი და ქსნის ერისთავები მტრები რო ყოფილიყვნენ და ქართული ჯარი შეეყვანათ იმაში, რა ქვია, ხაფანგში ბახტრიუმნი არ იქნებოდა. იგივე იმას რო ეღალატა თეიმურას პირველს და იმ დროინდელ ქართულ ელიტას არც მარაბდა იქნებოდა, არც მარტყოფი იქნებოდა. ესეთი რამ საქართველოს ისტორიაში, ესეთი ღალატი ქართველი ერის საკუთარი პოლიტიკური ელიტისგან. ეხლა მიშა სააკაშვილი საერთოდ კვინტესენცია ამ ღალატის. არასოდეს არ ყოფილა. და ჩვენ გვაქვს შედეგი სწორედ ამის. იმის კი არა რომ გარემო არის მტრული. გარემო მტრული საქართველოს გონდა ყოველთვის და კიდევ უფრო მტრული ვიდრე დღეს. ეხლა დღეს რა მტრული გარემოა რა, ერდოგანი რა, უფრო დიდი პრობლემაა საქართველოს ისტორიისთვის ვიდრე და პუტინი ვიდრე თემურლენგი იყო მასშტაბით. ან ის რა ქვია, მონღოლების შემოსევის ადეკვატური პოლიტიკური ცუნამი იყო, თქვათ, რა ვიცი მე რა, ერთიანი რუსეთის მმართველობა რუსეთში. ეს ხო ანეკდოტია, ეს მასშტაბი იმისი რა ქვია, გამოწვევის არადეკვატურად მცირეა იმ მასშტაბთან. ზუსტად ეს მდგომარეობა მისახუძვლებს მაგრამ საქართველოს ისტორიაში აი იმ არნახულმა ღალატმა და არნახულმა დაშორებამ ქართული ელიტისა და ქართული პოლიტიკური ზედნაშენისა ქართველებისადმი გამოიწვია ის რაც გვაქვს. ჩვენ მარტო ვიხილავთ ხოლმე. მე ეხლა ეს თემა საერთოდ ნებისმიერ ქვეყანაში ეს სიტუაცია იქნებოდა ყველაზე ნომერ პირველი საგანგაშო. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ნუ ეხლა რომ დაითვლი რომ 100,000 კაცი გადის ყოველწლიურად საქართველოსდან და ამას რაღაცა წლების რაოდენობაზე ელემენტარული არითმეტიკის მასშტაბში რომ გადაამროლებ, მიხვდები რაც იქნება საქართველოს 10-12 წლის შემდეგ. ხო, ანუ საითკენ მივდივართ, მიხვდები, ეს იქნებოდა განგაშის. არც ერთ ტელევიზიაში, არც ერთ გაზეთში, არც ერთი პოლიტიკური ლიდერის ვისაც მეტნაკლებად რაღაც ძალაუფლება უჭირავს ხელში, ან მეტნაკლებად იქვეა ფრაზეოლოგიაში თქვენ რაიმე ტიპის შეშფოთებას, ან ამ საშიშროებაზე დეკლამაციას საერთოდ ვერ დაინახა. კი ბატონო, გეთანხმები, მაგრამ ბატონო მირიან, ეს არის შედეგი. მაბატი, ეს შეცვლილი არის, ეს თემატიკა შეცვლილია. აი როგორც წეგან ლაპარაკობ ფსევდო თემატიკით. ფსევდოეროვნულობის, ფსევდოეკლესიურობის, ფსევდოლიბერალობის. და მაგის ერთ-ერთი ილუსტრაციას ახლა 24 საათი არის საუბარი იმაზე, რომ უნდა ჩავწეროთ თურმე ერთსქესიანი ქორწინების, ასე ვთქვათ, აკრძალვა კონსტიტუციაში. შეიძლება ეხლა თავისთავად უმნიშვნელო თემა არ არის, შეიძლება არც ეს იყოს, რა ქვია, პრობლემა ჩაიწეროს კიდევაც. მე მაგის აუცილებლობას უბრალოდ იმიტომ ვერ ხედავ, რომ დღესაც ეს აკრძალულია და მე არ ვიცი რატომ უნდა დავაფიქსიროთ ჩვენ რა ესეთი რა პრობლემა გვაქვს, მაგრამ რა კი ესეა სურვილი საზოგადოების, კი ბატონო იყოს. არა, იგონებენ ამ სურვილებს საზოგადოება. მაშინ მივესალმები, მაგრამ მე აქ ვიხილავ თუ ადამიანს 24 საათის განმავლობაში მეორადი თემები შეტენე, ასე ვთქვათ, ტვინებში ჩატენე, წიხლი. კი, მაგრამ თავარ თემაზე რა კი ქართულ საზოგადოებას ეს მიაჩნია აქტუალურად და მიაჩნია, რომ ეს უნდა იბრძოლოს და ამას თუ მიაღწევს, გამარჯვება იქნება. ეს DSM მოხდეს კიდევაც, მე მაშინ ამის მომხრე ვიქნები. უბრალოდ მე კითხვა მიჩნდება ერთი, რატო გონია ქართულ საზოგადოებას, რომ ეს იქნება დიდი გამარჯვება. შედალოცვილიშვილო, რასაც არ შევიტანთ, რა კანონიც არ უნდა შევიტანოთ იმაში, რა ქვია, პარლამენტში და რა ჩანაწერიც არ უნდა გავაკეთოთ კონსტიტუციაში, თქვენ დალოცვილიშვილებო. თუ საქართველოში ქართველები აღარ იქნენ და ქართული სახელმწიფოებრიობა, ასე ვთქვათ, თავისი დაბოლოებისკენ წავიდა იმ ტემპებით, როგორც დღეს მიდის,
ის კონსტიტუციაში წანაწერი ჩვენ შემდეგ ვინც აქ მოვა იმისთვის ფარატინა ქაღალდი არ იქნება იმას ფეხსადგილში არ დაკიდებენ მე თუ ქართველები არ იქნან დომინანტები შერაქვია და სახელმწიფო წარმოშობი ეთნოსი საქართველოში ჩვენ თუ აქ აღარ ვიქენით და აი ეს მანკიერი ტენდენცია რაც არის რომელსაც უკვე ემიგრაციაც აღარ ქვია და ევაკუაცია ქვია სახელად და ქართველებისგან საქართველოს დაცარიელება ეს თუ არ გადავტეხე და ამის არაფერი წინაპირობა უბრალოდ არ აჩანს ამ ჩანაწერებს რისთვის ვაკეთებთ რომელი მომავალი თაობისთვის რომელი მომავალი ყოფისთვის რომელიც ამ ტენდენციიდან გამომდინარე არ აგვაქვს ამ ძიმე შედეგების შესახებ ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ჩვენ გადაცემაში არაერთხელ გვისაუბრია რომ ეს არის შედეგი საფუძველი არის ის რომ ერთს არა აქვს პირველი კონსოლიდაცია და არჩეულის მთავარი მიზანი რაც არის გასაკეთებელი ჩვენ არაერთხელ გვიტყვია რომ თავარია საზოგადოებას ქართველ ერთს კონდეს წვდომა თავის სიმდიდრეზე აი ეს თემები რომელიც არის უმთავრესი ახლა პრინციპში ბატონმა პრემიერმა აიღო და კონსოლიდაციაზე დაიწყო საუბარი მაგრამ რაზე რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის რის ირგვლივ უნდა გაერთიანდეს ქართული საზოგადოება თვითონ სიტყვა კონსოლიდაცია იყო ამ გადაცემიდან ხა პირდაპირ ვიტყვი რა იმიტომ რომ მას შეიძლება ეროვნული თანხმობის პროცესი ეწოდებინა სააკაშვილი ესე უწოდებდა ჩვენ ნამდვილი თანხმობის პროცესი გვინდოდა და ამის მას სიცრუე შემოაგდეს და შემდეგ მივიღეთ ის 9 წლიანი მართლობა როდესაც ეროვნული მოძრაობის რაღაც ნაწილი ამ სიცრუეს დათანხმდა და ეს ამიტომაც ვეკითხები ახალ პრემიერს რის ირგვლივ უნდა გავერთიანდეთ მოდი ეს ფუნდამენტალური საკითხები გავიხილოთ ექნება ქართველი ერთწლოვმა თავის სიმდიდრეზე ძალაუფლება ექნება ხალხს ეს არის ხომ თავარი შენ ლექციებს რომელსაც ატარებ მირიანი ატარებს ლექციებს და იქ ისაუბრა ერთი ძალიან კარგი მაგალითი გაიხსენე გიტლერული გერმანიიდან თუ როგორი ტიპის სისტემას ქმნიდა ის მის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ამ შემთხვევაში პოლონეთის თემა გაიხსენე. იქ იყო ჩეხეთშიც მსგავსი ხდებოდა, მაგრამ მოდი ის კიდევ საზოგადოებას შევახსენოთ, თუ იქ რა მექანიზმები ირთვება, რათა მართლ არსებულმა ერმა ტერიტორიები დატოვოს და კიდევ ერთხელ ვამბობ, სააკაშვილს უჩნდება რატო იმედი, რასაც ის აკეთებდა ამ ფუნდამენტალურ პრობლემაში. რასაც ის ქმნიდა ამ პრობლემებს უფრო სწორედ, რათა ეს მომხდარიყო, იგივე ეს ფუნდამენტალური საკითხები არის დატოვებული ღიად და გრძელდება იგივე. ხა გითმობ სიტყვას. ძალიან კაი პასაჟი გააკეთე შენ და კითხვა ძალიან ისეთია რა ქვია რა საგულისხმო ეხლა მე რას აი შენთან სწორედ თქვი რა ერთი რაღაცა რა უნდა გავაკეთოთ და რა უნდა მოვიმოქმედოთ იმისათვის რომ ეს ნეგატიური ტენდენცია პოზიტივში გადავიყვანოთ პირველ რიგში უნდა მოხდეს საზოგადოების კონსოლიდაცია იმ თავარი საშიშროებების საწინააღმდეგოდ საშიშროებებთან დასაპირისპირებლად რომლებიც რეალურად არის ჯერჯერობით ჩვენ გვაქვს სახეზე ხელისუფლებისაგან და პოლიტიკური ელიტისაგან ჩამოყალიბებული ფსევდოშაშიშროებების ნუსხა, რომელსაც ვებრძვით, შეიძლება გავიმარჯვოთ, მაგრამ ამას არავითარი რეალური შედეგი არ იქნება, იმიტომ რომ ეს არის ასე ვთქვათ ყალბი ნუსხა, რომელსაც არანაირი საშიშროება სინამდვილეში არ აქვს. საშიშროება ეს პერსპექტივაში არ შეუძლია ზიანი მოგაყენოს. რა ზიანს გაყენებს ეს არის? რა საკვირველია, იმიტომ რომ თუ ჩვენ აი ეს რეალური პრობლემები კარდინალურად არ გადავჭერით, ჩვენ საკუთრივ არსებობას აქვს საკმაოდ სერიოზული საფრთხე. დამოკრებულ. ეხლა ლექციები ახსენა და გამოსავალი ვპოვე ამ ლექციებში და იმიტომ რომ აუდიტორიის სურვილი იყო რომ მაშინ ვხედოთ და რაღაცებზე მესაუბრა ამ დროს გასაგები მიზეზების გამო უკვე ჩემი ლექსიკიდან ხვდებით რა მიზეზებზე საუბარი ნუ გარკვეულწილად ბლოკირებული ვარ ტელევიზიების მხრიდან და საშუალება არ მაქვს საზოგადოებას დაველაპარაკო და ეს ბლოკირება ერთგვარად გავს იმას, რასაც დარი თემებია, მოდი ვთქვათ, რა იგნორირებადი თემები ვითომ არ არსებობს ასე. კი, რა, ნუ ახლა როგორი პრობლემა არ არსებობს. ვითომ პრობლემა არ არსებობს, ხო და ამიტომ ამ პრობლემის სამომჭრელი ადამიანი, ვისაც სურს რეალური საშიშროებებზე, ასე ვთქვათ, საზოგადოების ყურადღების აქცენტირება, ის ამ ხელისუფლებისთვის აღმოჩნდა ისეთივე მიუღებელი, როგორც წინა ხელისუფლებისთვის. ეს არის ახლა ჩვენ რო ვისაუბროთ წვდომაზე ქართველი ერის საკუთრებაზე ჩვენ რო ვისაუბროთ საწარმოო საჭიროებაზე წვდომაზე ეს რა თქმა უნდა მკვდარი თემაა იმიტომ რომ მარტო ისო ჩვენ გეოპოლიტიკური სიმდიდრე გავითვალისწინოთ ჩვენი ხო ბოლო მოვლენებების გამოავლინე 6 მილიარდ 600 მილიონს დებდა ჩინეთი თავისი ინტერესებისათვის და ამათ მაიღეს და 2 მილიარდ ნახევარში ვიღაცა გაურკვეველ წრეებზე გადაყიდეს უცებ რათა შემდეგ უკვე ჯიბეჭა აი ესეთი რამ ხდება ფუნდამენტურად ის გავარჩიოთ იმიტომ რომ საზოგადოებამდე ვისარგებლოთ ამ იმით მე ანონსიც კი არ გავაკეთე
ამ იმაში რა ქვია ჩემი გამოსვლის Facebook-ში, იმიტომ რომ ვიფიქრე რომ შეიძლება ერთ-ორჯერ ესეთ სიტუაციას წავაწყნე, მე იქ დაურიგეს ვიღაცებს და უთხრეს რომ მანდა მაინც სასურველი არ იქნება მაგის გამოსვლაო და ამიტომ ნუ ეხლა ერთგვარად ისე ანონიმურად გამოდივარ რომ ხოდა ეს იმას ბლოკირების თემას ვეტყვი რა ეს ერთგვარად კავშირშია თქვენ ტელევიზიაც და ესეთ მწვავედ აქტუალურ თემებს არ გაურბის და ამიტომ არის გარკვეული პრობლემები ზრდასთან მიმართებაშიც რა რო იცოდეს ეს ყველაფერი ეს პრობლემები ჰაერიდან არ არის ჩამოვარდნილი ძალიან ბევრი ესეთი პრობლემა მართული ხასიათისაა და იგივე ერთ-ორჯერ სამჯერ ბრიფინგებზე მომიწია გამოსვლა რა და ну მე ის არის ხოლმე პრაქტიკა ესეთი რომ მეორე არხზე მიაგდდა ის ბრიფინგები რომელზეც 2 და 3000 ვინახო გქონდა YouTube-ზე ჩემსაც ტელევიზიაში არ უშვებენ და იქ არის უამრავი რაოდენობის ადამიანი საწყინათ არ მინო თქვა პარლამენტარი ანი მიროტაძეა რომელიც გამოვა და მე იმას YouTube-ზე ესე იგი 3 ადამიანი უყურებს ესე იგი და არის კიდე უმრავლესობის ესეთი წევრი ყოფილი ლიდერი უმარ ნიშნიანიძე იმას საერთოდ 2 ნახვა აქ YouTube-ზე თუ 3 ნახვა და მიუხედავად ამისა ტრიალებენ იმათი გამოსვლები ტელევიზორში და აი რატო იცი საზოგადოებას რას ვამბობ იცი საკუთრივ საზოგადოებას აქტუალურობის შეგრძნება აქ გია ანუ რა თემაა საშიში თუ შენ იმ თემაზე ისაუბრებ და იმას გააშიშვლებს საკუთრივ საზოგადოებას მე აქ სურვილი წდომა განახორციელოს ამასთან და ნახო მე იმიტომ გთხოვე რომ აი ეს მაგალითი მოგეყვანა და აი ეს მაგალითი ნათელი ილუსტრაცია ექნებოდა ეხლა რაზე ლაპარაკი იცი აი ისეთივე ის იყო რა ქვია მე იმ ლექციებს მართავ საჯაროში ორ კვირაში ერთხელ და უამრავი ადამიანი მესწრება სადღაც 150-200 კაცი კიდე მეტი სურვილი აქვს უბრალოდ დარბაზი არ იძლევა ამ საშუალებას და იქ ჩვენ ეხლა აი ამ კვირას მაშინ რა კი დარბაზი აღებულია გეპატიჟებით მსურველებს მესამე სართულზე სადაც 350 კაცია საჯარო ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში სადაც 300 კაცი 350-ის საშუალება იქნება და ალბათ დაეტევა რიცხვი და საათი ეს იქნება 13-ში პირველ საათს ხოდა ერთ-ერთი აი ეს პრობლემა რაც დღეს გვაქვს საქართველოში რითმ წიფდებოდა და როგორ შექმნა აი ეს ვითარება ამ სახით მიშა სააკაშვილმა წინარე წლების მანძილზე ესე იგი აქ ლაპარაკი არის ევაკუაციის ანუ ემიგრაციის ამ ტალღაზე რა ეხლა საქართველოს ძარცვამ რომელიც მიშა სააკაშვილის დროს შეიძლება ითქვას რომ გიგანტურ მასშტაბებში გადავიდა ну ეხლა აღარ დანარჩენ სხვა იმებს ფრაგმენტებს აღარ შევეხები იქ ათასობით მაღაზია იქნა ასე ვთქვათ წარქმეული მეპატრონეებისთვის ეხლა ცენტრალურ ქუჩებზე თუ თქვენ საქმის კურსში ხართ ვინც გინდა ჭავჭავაძეზე გინდა პეკინზე გინდა პავლოვზე გინდა ფალიაშვილზე სიტუაციას ფლობს ვისი რა იყო იმან კარგად იცის რომ ის ვისიც რა იყო სააკაშვილის მმართველობის 2-3 წლის შემდეგ იმისი აღარ გახდა და გახდა სააკაშვილის ახლობელი წრის საკუთრება და ეს არის ათასობით მაღაზია ეს არისო ათასობით საკუთრება ფირმასთან დაკავშირებით თუ ვინმეს რაღაცა ელემენტარული სამოძრაო საშუალება ქონდა ფინანსური უძრავი ქონების ყველას მოუწია ამის დათმობა ვინც არ დათმო ციხეში მოხვდა 320,000 პრობაციონერიდან ესე იგი თითქმის 3/4-დმა ფული რიცხა უმრავლეს შემთხვევებში ვითომ რაღაცა გარიგებები და ვითომ ზარალის ანაზღაურს უმრავლეს შემთხვევაში შეუტანდნენ იმაში საკანში ანგარიშის ნომერს და სად რიცხავდნენ თვითონ არ იცოდნენ აი ეს ერთ-ერთი ფრაგმენტი იყო და ბინებს და იპოთეკარობას რაც შეეხო ის კიდე ამის გაგრძელება აი საქართველოში იპოთეკარობის პრობლემის სახით რომ არის ცნობილი ფაქტი რა ისი გამოვლენებაც ის იყო ის რაც პოლონეთში მოხდა და იმის ნათელი ილუსტრაციის შესწავლილია სხვათა შორის და ის ერთგვარი მოდელის სახით. აი იმაზე გადავალ და ეხლა უბრალოდ ეს იპოთეკარობა ეს ტერმინი დაერქვა იმის კამუფლაჟის მიზნით თუ რატო უნდა ესე იგი როგორ გაკეთება რაღაც ტერმინი ხო უნდა ყოფილიყო როგორ კეთდება ნაცის გაძევება თავისი საცხოვრებელი ხო ეს იყო ქართველების გამოდევნა საცხოვრებელი სივრციდან ეს უბრალოდ გაკეთდა არა მხოლოდ გაძარცვის, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი მოტივი გაძარცვა გახდათ ქართველობის, იმიტომ რომ როდესაც დაიწყოს ყველაფრის წართმევა, რაღაც ეტაპზე მისრ სააკაშვილი და თავისი ბანდა მიადგა იმ რეალობას, რომ დანარჩენი სხვა ქონების 99% წართმეული და გადაფორმებული ქონათ საკუთარ ანგარიშზე და ნუ საზოგადოების დიდ ნაწილს მხოლოდ საცხოვრებელი ფონდი ქონა პირად საკუთრებაში.
ეხლა ჩემთვის ეს ამ თემაზე საუბარი აქტუალური იმით, რომ თავის დროზე გამსახურდიას პარლამენტში ყოფნის დროს მე ვიყავი პრივატიზების კომისიის თავმჯდომარე და ჩემი ინიციატივით მოხდა აი იმ საკანონმდებლო ბაზის მომზადება, რომელთაც აი ეს სახელმწიფო ეგრეთ ჟეკის და იმის საკუთრებაში მყოფი ბინები გადავეცით ადამიანების პირად საკუთრებაში. საკმაოდ სერიოზული დოკუმენტალური ბაზა მომზადდა, მათ შორის ისიც, რომ როგორ განხორციელებული იყო შემდგომში ამ მოქალაქეების დაცვა ფინანსური თვალსაზრისით. რომ მას არ დაეკარგა იქიდო ნორმები, რომ არ შეიძლება იმის გამოსახლება და მით უმეტეს დაგირავება თუ არასრულწლოვანი ყავს ოჯახში და ეს ერთგვარი სტანდარტი იყო ევროპული კანონმდებლობისგან გადმოღებული, რომ დაცული ყოფილიყო მათ შორის ოჯახის არასრულწლოვანი შვილიც იმისგან რაც შემდგომში მოხდა და რისგანაც ვერ დავიცავით სინამდვილეში, იმიტომ რომ ხელისუფლება მოვიდა ესეთი. მაშინ მე მიადგა იმ ბარიერს ეს იგი ქართველების არაკეთილმოსურნეთა ჯგუფი, რომ საკუთრება ძირითადად დანარჩენი ყველაფერი წაართვეს ქართველებს და დარჩა ბინებიდან. აი რაზეც გია შეჩერდა მხედრიონი და გვარდია 90-იან წლებში, ხო? საკუთარ სახლებზე იქ იყო ხოლმე მთელმა თბილისს მაინცოდა ისტორიები, ვიღაცები მხედრიონმა და გვარდიამ როგორ გამოყარა საკუთარი სახლებიდან, საკუთარი აგარაკებიდან კოჯორი, იმაში რა ქვია, წყნეთში 3 თუ 4 და შეიძლება 10 თუ 12 ეგეთი შემთხვევა იყო და მთელმა თბილისს მაინცოდა. აი მასე გაჩერდა რა, ანუ ის საკუთრივ მხედრიონიც კი, რომელიც ულმობლობის სიმბოლოა საქართველოს ისტორიაში, ისიც კი არ შევიდა ძარცვის ამ სიღრმეში, რასაც ბინები ქვია რა. მაგრამ სააკაშვილი არც ამ იმან რა ქვია, ზნეობრივმა ბარიერმა გააჩერა და გადაწყვიტეს, რომ რატომაც არა რა, თუ კი შეიძლება სხვა რამის წართმევა, რატო არ შეიძლება ბინების წართმევაც? ნუ საქართველოში საბინაო ფონდი იყო უძრავი ქონების, ასე თქვა, თითქმის სადღაც ესე სხვადასხვა შეფასებებით ზოგი 3/4-ს ამბობს, ზოგი 2/3. მოდი სიმართლე ვთქვათ, ეგ პროცესი უკვე დაწყებული იყო, უზარმაზარი. არა, ამ მასშტაბში არა რა. ამ მასშტაბში არ იყო. პროცენტები გახსოვს თვეში 10%. ეს იყო ედუარდ შევარდნაძის დროს დაწყებული, მაგრამ არა იმ მასშტაბში და არა ესეთი ტრაგედიის ფონზე. იმიტომ რომ იქ პრობლემა იყო მარტო, ეხლა მე გავწდი ამ იმას. აი ეს პრობლემა რა, რომ ადამიანს ვერ ასახლებდი სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე. ეს ევროპული სტანდარტი რა, ეს არ ვიცი ჯერ კიდევ რომლის სამართლიდან რა, ესე იგი, რა ვიცი, მონას ვერ ასახლებდი საკუთარი სახლიდან რა. იქ მონათფლობელობის 1000-ჯერ უფრო ის იყო, რა ქვია, ლიბერალური რეჟიმი, უამრავი თავისი გამოვლენები. ბანკი რომ მოდიოდა, ხედავდა პატარა ბავშვი იყო სახში, ბანკში, სახლს არ ჩაიდოდა. არა, დოკუმენტალურ ბაზას რო უყურებდა, მათ შორის რომის იმპერიაში სატურნალილების დღესასწაული იყო, როდესაც ესე იგი, საკუთრივ მონა ისეთი უფლებებით სარგებლობდა, როგორც იმას რა ქვია, როგორც რიგითი ადამიანი, ჩვეულებრივი მოქალაქე რომის და ბევრი ესეთი. სააკაშვილმა კიდე იმაზე უარეს რეჟიმში გადაგვაგდო, საკუთრების უფლების ფლობის ცნობის თვალსაზრისით, ვიდრე რომის ადრეული რესპუბლიკის პერიოდი იყო. თავისი ულმობლობით და აი ამ იმას ეტაპს რომ მიაღწიეს, გესმის, ამ იმაში რა ქვია, 2007-ში როცა მასობრივად დაიწყეს სახლებიდან საკუთრების გამოცვლა რა, იმით რა ქვია რა და სადღაც დაახლოებით 90 თუ აი ესე რა, ციფრი იყო 70-დან 90-მდე ციფრი იყო გამოსახლებების ყოველთვიურად. გესმის? ანუ ლაპარაკი იყო იმაზე 850 ადამიანს ასახლებდნენ ყოველწლიურად სახლიდან. იმიტომ რომ ქართული სამართალდამცავი სისტემა, სასამართლოები, უბრალოდ მეტი ესეთი პროცესის განტაღუნარიანი არ იყო. და ვერაფრით მეტი ვერ იმას იზავდა. ადამიანი ვერ გამოიყრებოდა და შესაბამისად თუ ადამიანი სახლიდან არ გამოიყრება, კი შეიძლება მესაკუთრე აღარ არის, მაგრამ თუ ბინა ცარიელი არ არის, მას ხომ ვეღარ ყიდია რა. შესაბამისად ეს პროცესი ეყიდა ჰაერში. რომ არა ის 2007 წელი, როდესაც მიიღეს კანონი ადამიანის მარტივი გამოსახლების წესის შესახებ ცნობილი, რომელმაც საშუალება მისცა გამოსახლებების ტალღა მე გადაუჭარბებლად შემილია გითხრათ, სადღაც დაახლოებით 15-ჯერ 20-ჯერ გაიზარდა. და კიდევ უფრო მეტი ციფრით. არის წლები, როდესაც 30000 ადამიანი არის გამოყრილი საკუთარი სახლიდან. აი ეს პროცესი არანაირი ეკონომიკური აუცილებლობით არ იყო ნაკარნახევი. ეს იყო ყველაზე მასობრივი გამორეკვა ქართველების თავისი საცხოვრისიდან საქართველოს 2500 წლოვანი ისტორიის მანძილზე სრულიად სასახად შემიძლია თქვა. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში საკუთარი ბინა დაკარგა იურიდიულ თვალსაზრისით თითქმის 150000 კაცმა მეტყვა. ეს არის საქართველოს საბინაო ფონდის სადღაც 17-18% და აქედან
გამოსახლებული არის თითქმის ნახევარზე მეტი. და გამოსახლების ფაქტობრივ მოლოდინშია კიდევ ნახევარი. დაახლოებით 90,000 კაცი. ხო ახლა პრინციპში რო ვთქვათ დღევანდელობაში ხო არ არის ოჯახი დღეს დარჩენილი ისეთი რომელიც ამ საფრთხის წინ არის რატომ თავარი რა არის ვილაპარაკეთ რესურსზე თუ ერთს არ გააჩნია რესურსზე წვემა ანუ სამუშაო ადგილებზე არ აქვს საშუალება რომ სამსახურში მიიღოს შესაბამისი ანაზღაურება ის იძულებულია წავიდეს ოჯახი რომ დღეს მაინც გადაარჩინოს as კრედიტის სახით აიღოს ეს არის ჩვეულებრივი ამისი ანი და ხო აქედან იწყება მერე მთელი უბედურებები ადამიანი ამ კაზინოებია გახსნილი თბილისის სპეციალურად რომ გაჭირვებული ადამიანი იქ შევიდეს ამას დაამატეთ რომ როდესაც რესურსი არა აქვს ადამიანს და გამოიფიტება მერე უნდა აიღოს კომპიუტერში რაღაცა აკრიფოს ვიღაც სულელური რაღაცა არის რომელიც თვეში 15%-იან ესე იგი კრედიტს იძლევა ვითომ თავის ჭკუაში და გაუბედურებს თუ კი ადამიანს აქ ქონება მერე ეს უკვე დაძდებს უკვე წასართმევად ონლაინ სესხებს ეძახიან. ანუ მთელი სისტემა არის როგორც გელი რომ მიდის სადმე სოფელთან ახლოს და ესეთი აი კაპკანებს მახეებს უყენებენ აი მახეებს და მინების ქართულ ადამიანს უხდება მინებ დამინულ შეგნებულად ეს ყველაფერი იყო ორგანიზებული შეგნებულად ეხლა ერთი გადაცემის ფორმატი არ იძლევა საშუალება იმას მე უბრალოდ იმ შენ პოლონეთის მაგალითს ვიტყვი და მანამდე ერთი იმას დავამატებ კიდე პასაჟს ეს ყველაფერი მთელი ჯერ ის ერთი შესწავლილიც არ არის ფუნდამენტურად იმიტომ რომ თქვენ რომ მიხვიდეთ და ნახოთ გინდათ საჯაროში გინდათ სადმე გამოცემული არის შესწავლილი არის ის რაც ამ კუთხით მოხდა იმიტომ რომ ესეთი რამ მსოფლიო ისტორიაში თქვენ ვერ ნახავთ ვერცეთ ქვეყნის მაგალითზე გინდა ევროპაში გინდა აზიაში გინდა მე რა ვიცი ბევრი რაღაც გადავიკითხე ბოლო წლებში ამ კუთხით მაინტერესებდა სადმე ანალოგია და მე იმ ანალოგიას პოლონეთის ვარიანტის 1940 წლისას გეტყვი სადმე ყოფილიყო მსგავსი ანალოგია ესეთი მასობრივი გამოყრა საკუთარი საცხოვრისიდან ისე რომ იურიდიული და შემდეგ საკუთრებითი ცდომა დაეკარგა მესაკუთრეს თავის ბინაზე საქართველოს ანუ ქვეყნის საბინაო ფონდის 1/5 ფარგლებში ესეთი არსად არ მომხდარა როგორც არ უნდა ყოფილიყო ესე იგი აპელირება იმაზე თვითონ ამბობდნენ მე უცხოელებთან ლაპარაკში რომ ნუ ქართველები შტერები არიან და დებილები არიან და ყვებოდნენ მაგალითებს ზოგიერთი მართალიც იყო ესეთი მაგალითი გამოტანილი ქონდა კრედიტი წასული იყო მე რესტორანში კაზინოში ესეც შენ ამბობ ესეც შეგნებული იყო შედალო ცვილიშვილო შეიძლება ყველაფერი ერთად ესე სინქრონიზირებულად გაუკეთო ადამიანს თან სამუშაო ადგილი წაართვა თან ისაქნა და ეს ყველაფერი ესე მარტივად რატო გაკეთდა იცი იმიტომ რომ იგივე იყო განხორციელებული მაგის მაგალითს ესე იგი წავადექი პოლონეთის ოკუპირებული ტერიტორიების მაგალითზე ეს არის 940 წელს როდესაც და ეს როგორც მოდელი იყო მე გადმონერგილი საქართველოში გესმით იმიტომ რომ პოლიტიკური და ეკონომიკური და ფინანსური მოდელების შექმნა ძალიან რთულია იმიტომ რომ მთელი რიგ ექსპერიმენტულ ბაზას არის ნუკლებული და იმას შენ ესე იგი რაღაცას მოიფიქრებ და შემდეგ განახორციელებ შეიძლება ექსპერიმენტის შედეგის სახით მიიღო ან სოციალური აფეთქება ან რაღაცა ამიტომ პოლიტიკური მოდელები რომელსაც სადღაც ექსპერიმენტი გავლილი აქვს და შედეგი აქვს მიღწეული იმის გადმონერგვა ძალიან ბევრ დროის ეკონომიის ფინანსის ესე იგი მას რა ქვია ეკონომიის საშუალებას გაძლევს, იმიტომ რომ განსახორციელებად და გადმოსანერგად არის მარტივი. ესე იგი მოდელი იყო ესეთი. გერმანიამ როდესაც დაიპყრო პოლონეთი, იქ პოლონეთის კორიდორის თაობაზე წავიდა, რა ქვია, თავიდან ულტიმატუმი იყო, რომ უნდა და აი ის რაც პრუსიას და პომერანიას გამოყოფდა და ზღვაზე, ბალტიის ზღვაზე გასასვლელი რო ქონდა პოლონეთს, სადაც მაგათი პორტი იყო, გდინა. აი იმ ტერიტორიაზე გერმანიას უნდა და თავისი რკინიგზის და იმის გაყვანა, რომ აღმოსავლეთ პრუსიას და დანარჩენ გერმანიას ქონდა სახმელეთო კომუნიკაცია ერთმანეთზე. ამაზე პოლონელები უარეს წავიდნენ, ნუ ოფიციალურად ომი დაიწყო ამის ნიადაგზე, თუმცა მას ქვეისტორია რასაკვირველია და мотиваციური ნაწილები სხვაც ქონდა, მაგრამ ოფიციალური მიზეზი იყო ეს. შემდეგ როდესაც გერმანიამ დაიპყრო პოლონეთი და ეს სადაო ტერიტორიაც მიიერთა და ის რაც 914-მდე ქონდა რა პირველ მსოფლიო ომამდე და კიდე გარდა მაგისა მიიერთა კიდე ანუ საკუთრივ პოლონეთი ორ ნაწილად გაიყო. ერთი რომელიც უშუალოდ რაიხს მიუერთდა და მეორე ვარშავის ასე ვთქვათ მიმდებარე ტერიტორიები უფრო პატარა ნაწილი დატოვეს ცალკე სახელმწიფოდ და მას ოფიციალურად გენერალ-გუბერნატორობა დაარქვეს 42-ში მისი სტატუსი შეიცვალა ცოტა სხვანაირი იყო მაგრამ ნუ ფაქტობრივად ეს რაიხის შემადგენელი იყო ერთი ნაწილი პოზნანი თავისი ასე ვთქვათ ვისლის ზედაწელით და დანარჩენი ნუ ყოფილი პროტოპოლონური ასე ვთქვათ წარმონაქმნია ასეთი სახელით
მასადამე გერმანიის ტერიტორიაზე აღმოჩნდა დაახლოებით რამდენიმე მილიონი 4-დან 5 მილიონამდე პოლონელი. ანუ რაიხის ტერიტორიაზე და გერმანული რასიური კანონმდებლობით შეუძლებელი იყო ამათი გერმანიის მოქალაქეთა მიღება და გარდა სხვა ყოფილისა გერმანიის მაშინდელი ხელისუფლების აზრი მოგეხსენებათ პოლონელებზე და საერთოდ ზოგადად ძალიან ბევრ სხვაზე იყო არც თუ ისეთი სახარბიელო და მათ გერმანიის მოქალაქეობას და გერმანელებთან ქორწინების უფლებას და რაღაცის მიცემას არ აპირებდნენ და იმ პოლიტიკური დილემის წინაშე დადგნენ გია, როდესაც საქმე ჰქონდათ 4-5 მილიონი მე უბრალოდ თქვენს არ გიშლი რომ ეს ყველაფერი ხო 4-5 მილიონი ჩავერევი ხოლმე ხო 4-5 მილიონი ადამიანი რომელიც უბრალოდ ფიზიკურად უნდათ რომ აღარ უნდათ რომ ნუ გაეყარათ მარტივად ეს მარტივად ესე ვერ გაყრიდნენ გესმის იმიტომ რომ სამართლებრივი სისტემა ჭირდება სამართლებრივი ეკონომიკურ ფინანსური საფუძველი ჭირდებოდა იმიტომ რომ თვით გერმანიისგან ხელისუფლებაც კი მაშინდელი რომელსაც ესე იგი კონცლაგერები ქონდა ესე 5 მილიონი ადამიანის ესე იგი საცხოვრისიდან გამოყრაზე ესე იგი იმიტომ რომ იქ წითელი ჯვარი დადიოდა იმას ქონდა წვდომა გესმის და არ უნდათ რა ესე ღიად მოიგონეს ზუსტად ეს მოდელი დახურეს ყველა ქარხნები და ფაბრიკები ამ ტერიტორიაზე და გერმანიის მოქალაქეობის ესე ღიად ვერ წავიდნენ უარის თქმაზე და გერმანიის მოქალაქეების მიღების ორი კრიტერიუმი დააყენეს. ერთი ის რომ ვადა 2 წლიანი თუ 3 წლიანი ლოიალურობის ტესტი შენ გერმანიის რო რაც უნდა არ მოიქცე და გარდა მაგისა უნდა ყოფილიყავი საცხოვრებელის მეპატრონი იმ ტერიტორიაზე. და ამის შემდეგ შეიძლება გერმანიის ხელისუფლებას გარეხილა შენი მოქალაქეობის. იმიტომ რომ არცაც სხვაგან ებრაელებსაც მსგავსი გაუკეთეს. უფრო ცუდი მეთოდი უფრო ხისტად. არანაირი სხვა პრობლემები ესეთი ხასიათის მაგათ არ ქონდათ როცა ჩეხეთის ნაწილი შემოერთეს სუდეტების სახით იმიტომ რომ იქ 95% მოსახლეობა გერმანელები იყვნენ სუდეტებში და არც ავსტრიაში ქონდათ ესეთი პრობლემები იმიტომ რომ საკუთრივ ავსტრიელები ესე იგი პრობლემები კი არა ერთი იყო და იქ ბელგიას და დანიას და იმას შლეზვინგ-ჰოლშტეინი წაართვეს გერმანიას თუ დანიას პირველი მსოფლიო ომის შემდეგ იქაც გერმანელები ცხოვრობდნენ და ერთადერთი პრობლემა ესეთი ხასიათის ქონდათ მარტო აი ამ პოლონეთის მიმართებაში გააკეთეს ზუსტად ესეთი, აი რაღაც წეგან გითხარი, ესე იგი მოქალაქეობის უფლება უცხრეს ამ ორი პრინციპის შესრულების საფასურად. ქარხანა არ იყო, წარმოება არ იყო და მიცეს საშუალება აი ამ კრედიტის. აი ეგრეთ წოდებული ქართული ვარიანტის, იმიტომ რომ ყველაზე დასრულებული სახით ეს მაინც მე ვფიქრობ საქართველოში განხორციელდა ეს აფიორა მასშტაბური აი ამ იაფი კრედიტების საფასურად. ეს სხვათა შორის ჰაინდრიხის შექმნილი პროგრამა იყო და როგორც მაშინ მე ვხვდები, ყველაზე კარგი ვარიანტი რა არის, იცი? გერმანიის მთავრობას ხო შეიძლება ეს სახლები გამოისყიდა. აი გამოსყის დროსთან შედარებით ეს პირველად იაფი კრედიტი, რომელიც იმ შენ გამოსასყიდი თანხის მეათეთ ფარგლებში გეძლევა და შემდეგ პროცენტები გემატება გასაგებია. გაცილებით უფრო ეფექტურია, იმიტომ რომ არჯერ ნაკლები თანხით გაძლევს იგივე ბინის ხელში ჩაგდების საშუალებას. აი ესე იმის გამო რომ თავის შენახვის შანსი სხვა არ ქონდათ. იძულებული იყო კრედიტი აიღო, კრედიტი ვერ დაეფარებოდა, სახლი რჩებოდა ნაცისტურ ხო, იგივე იძულებული იყო აი ეს გაეკეთებინა, სხვა გამოსავალი არ ქონდა, იღებდა ამ კრედიტს და ვარდებოდა იმ კაბალაში, რომელშიც ჩავარდა ქართველობის დიდი ნაწილი. აი ესე გამოთავისუფლდა იმ ტერიტორიების საბინაო ფონდის თითქმის 70% და აღმოსავლეთიდან ჩასულ გერმანელებს ფოლკდოიჩეებს რო ეძახდნენ. ისინი შეასახლა მერე გერმანიის თავი. ამიტომ არის ზუსტად აი ეს მოდელი ერთი ერთზე ბატონმა მიხეილმა ესე იგი გადმონერგა საქართველოში კიდევ უფრო მტარვალური შედეგებით გია. იმიტომ რომ აქ მოსახლეობის საბინაო ფონდის 20%-ზე ფაქტობრივად საუბარი და მე ხლა რეალობაში მეტია. და ხო დამაგვირგვინებელ შტრიხი თუ გაითვალისწინებ იმაზე რომ ეს განხორციელდა ძირითადად თბილისში, იმიტომ რომ პერიფერიის საბინაო ფონდი ფინანსურად ესეთი საინტერესო არ იყო სოფლებში, გესმის? იქიდან რა უნდა გაგიგდო ადამიანის 2500 დოლარი ის ერთის. ხო, მაგრამ ეხლა აი მირიან ერთი რაღაცა მინდა მან უცებ მე არ დამაი კოაბიტაციას ვიძახი და კოაბიტაციის მიზეზი ის კი არ იყო რომ საგარეო დაწოლა იყო, არავითარი საგარეო დაწოლა. აქ იყო პირდაპირ თქვი კორუფციის მომენტი. ამაზე არის თავის დროზე გამოძიება დაიწყება ამასთან უბრალოდ ვიცით. კოაბიტაციის მეორე მთავარი მომენტი იყო რომ აი ისინი ზუსტად ეს მევახშეები მარტო სააკაშვილის გარემოცვა და მერაბიშვილის ბიცოლები და დეიდები კი არ იყვნენ, აი დღევანდელი ხელისუფლების სიდედრებს, დედებს,
100 ბინა 200 ბინა აქვს ზუსტად ისინი არიან იპოთეკარები მაგი მინდა ხაზი გაუსულ მაგი აი კოჰაბიტაცია აქაც სააკაშვილმა ამ იმაში რა ქვია ჩაითრია არა გვარებით ვიცით ხო უბრალოდ გვარებს ზოგიერთ 1000-ზე მეტი ბინა აქვს კაცო ესე არ არის მარტო მიმდგარი საქმე და ეგეთიც არის მე 700 ვიცოდი მაქსიმუმ 1400 1400 ერთ ოჯახს მიერაბიშვილის ძალიან ახლო ტესტების ოჯახს 1400-ზე მეტი ბინა მე 700 მახსოვს ხო 700 ერთ ადამიანს აქვს 700 საბუთს და ესეთი რომელსაც ქონდა გონი 300-ზე მეტი ბინა ესეთი არის 104 ოჯახი და ის ანუ ამ ხელისუფლებაში დღეს ყოფი ადამიანები ქვედა სართულზე გაიყვანეს 100 ბინები ანუ როგორი ორივე ვარიანტი ერთი რომ როგორ გადაღება აქვს შესანიშნავად აღწევული და მეორე აქაც ანუ როგორი სიტუაცია იყო იცი როცა აი ხო მაშინ ცოტა მაშინ როა ეკლექტიკური რო არ იყოს გია მაშინ ამას დავაბოლოებ მაშინ აი საკუთრივ ეს გამოყრის პროცესიც ესე ხო არ იყო ის 2007-ში რო ეს კანონი მიიღეს ამან მის საშუალება გამოყრა ფაქტობრივად კონვეიერზე გაეკეთებინა ტერმინიც მოიგონეს ტერმინიც ახლა მაგათი წრიდან ვიცი რა ტერმინი იყო ყოველთვიურად რამდენი ბინა ამოიყარაო მიშა საინტერესო ესე იგი კაცს ქუჩაში რო გამოაგდებდნენ და ბინას ამოიტერნენ გასაყიდად გესმის აი ამ პროცესს ეძახდნენ ამოყრილს და ეს ამოყრილი ბინების ოდენობა იმდენი დიდი იყო რომ პრობლემა იყო საკუთრივ ამ გამოყრის პროცესის მართვის შექმნეს ტელეკომპანიები კაცო და თელი ჯგუფები ამ ხალხის გამოყრის. ტურაშოვ ჩეკჭანს თუ მელი რა განსხვავება. ხო და რას გეუნები იცი რომ შემდეგ მინდა რა ქვია ერთ-ერთი უცხოური კომპანია ახლა არ მინდა სახელი დავასახელო რისკული ბიზნესის წარმოებასთან არის კავშირში ის ჩამოიყვანეს ტრენინგის მიზნით გაერკვია თუნდაც რომ ესე იგი ეს რამდენი ფარული მის კონდათ მიტინგივით შეხვედრა ერთმანეთში რა თათბირი პროცესის მართვა აინტერესებდათ იმიტომ რომ როდესაც დიდი რაოდენობით ის არის სად არის ზღვარი იმისი რომ შეიძლება მოხდეს სოციალური აფეთქება და რაღაცა და გარკვეული რეკომენდაციები მე განხორციელდა ცხოვრებაში მათ შორის ისეთი საკუთრივ მიშას იმით რომ ერთი და იგივე ბინიდან ორი ადამიანის ორი ოჯახის გამოსახლება არ შეიძლებოდა გესმის ერთი და იგივე პატარა უბნიდან ხუთი ოჯახის იმიტომ რომ სტრესული სიტუაცია და რო არ მოსულიყო ის რო საზოგადოებას არ თან ამ გამოსახლების პროცესში უშიშროება მონაწილეობდა ხმას ამოიგებ იტირებ ხმას ამოიგებ მოკლავ ინტერებს დაგიხოცავ არსებობდა თვითონ ჯერ მიდიოდა ერთი კვირის განმავლობაში მეტი მორალური ტერორი რომ ამას გიზავი ინტერაქტიული მე უკვე როცა დავარდნილი იყო გამოსახლებების ინტერაქტიული რუქა ქონდა მიშას და თვითონ კურირებდა ახლა თვითონ კი არ წერდა ციფრებს რა იყო იქ პატარა ჯგუფი რომელიც მასზე მუშაობდა რომ აი თბილისის მიხედვით თქვა ერთ უბანში ამდენია თუ იქ გადაცდომა იყო იქ ცოტა ხანი ამოხრუჭებდნენ და სხვაგან რო ერთი ფრონტი ყოფილიყო და სამი სხვაგან არის. 4 წელიწადია. ეს მეთქი გია საითკენ მიმყავს რა. აი ეს პროცესი სავსეა დანაშაულებრივი იმით რა. 4 წელიწადია არ შეჩერებულა. დანაშაულებრივი გავიდა უკვე 3 წელიწადი გავიდა მე-4 ამაში მიშამ თავის დროზე ჩაითრია. აბსოლუტურად ყველა თავისი სატელიტური პარტიები რო ყავდა, ამით ყიდულობდა. შენ ხო გონია ბიძა და მეც ეგ თქვი ზუსტად და ვიცი ვის დედასა აქ მაგალითად ვისი დედასა. აი მე ეს პროცესი და მაღალი თანამდებობის ეს პროცესი საიდან დავიწყე ამაზე ფიქრი და ისა რა ქვია ჯერ კიდე ისა რა ქვია და მაინტერესებდა შესწავლა საკითხი. მარტო სურათების გადაღებები როცა შემომითვალა შერიგების ვარიანტზე ხო მე თვითონ მაგან დამაფიქრა და მე დავიწყე ძიება რასთან ქონდა საქმე რა მე თვითონ მაგას მთავაზობდა რომ ერთ ორ მევაშკს წამოკიდოს ხელიო და დაატრიალოს ისაო და მაძლევდა თვეში ერთი გამოსახლებების კვოტასაც მიშეიძლებოდა იცი შენ თუ არ ანუ აქაც იყო საუბარი იმაზე რა ქვია რა ნორმებზე იმის ურთიერთობების ამიტომ რა გასაკვირია რომ ჩვენ გვაქვს საქმე იმასთან რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი სახლიდან არის წასული, ქალაქის ქვეყნიდან არის წასული. ხო და ამიტომ კითხვა მაქვს ასეთი პრემიერს რაზე უნდა გავაკეთოთ კონსოლიდაცია, რასთან დაკავშირებით. ამიტომ არის მარტივი კითხვა. ჩვენ უმთავრესი ძირითადი ფუნდამენტალური პრობლემა ამოვიღეთ და პრობლემა და იმაზე არის ესე იგი დაფუძნებული რომ ჩვენი ქონება, ჩვენი ერის ქონება ნიავდება. მიდის ყოველდღიური ჩვენი ქონების კონფისკაცია. დღესაც გამოდის ისა რა ქვია ფინანსთა მინისტრი და უი რა კარგი მინისტრი ვარ. მე დავუთვალე ახლა, როდესაც შენ შეადგინე ბიუჯეტი 2015 წლის 1.8 რამდენი იყო? 1.8 იყო, ხო? მაშინ 9 მილიარდ 900 მილიონი იყო, ახლა არის 10 მილიარდ 300 მილიონი. მაგრამ დღეს არის
ფაქტობრივად 2.45 ეს დევალვაცია არ ანუ შენ მეუნები მე წინ წავწიე ქვეყანა, ოდესაც მე გითვლი რომ ამოგდებულია $1 მილიარდი უკვე აქედან და ჩემი მდგომარეობა, რომელსაც დოლარებში მაქვს ხო, აღებული კრედიტი არის, ეს არის ფაქტობრივად მკვლელობა, კონფისკაცია ქონების, რასაც მოდი ჩავთვალოთ, როგორ იცი, ერთი ის პროცესი, როგორც გააკეთა სააკაშვილმა, მაგრამ კიდევ გეუბნება, მე დაბრუნდებიო იმის იმედით, რომ ის ხედავს, უკვე ეს კონფისკაცია მარტო იმათ კი არ შეეხო, ვინც კრედიტის ფეშარი, არამედ შეეხო მთელ საზოგადოებას. რასაკვირველი და კითხვა დასვი, რის გარშემო უნდა იყოს კონსოლიდაცია. მე ამას რის გარშემო და ვეუბნები, რომ ჩვენი უზარმაზარი გეოპოლიტიკური რესურსები როგორ გამოვიყენოთ, ამაზე ვისაუბროთ. როგორ კონდეს ქართულ საზოგადოებას და ხალხს წდომა საკუთრებაზე, როგორ უნდა მართოთ ეს სახელმწიფო. მაგრამ აი ამაზე ველაპარაკე, რაღაცას როიქიდა ჩვენთან. ხო, მართალი ხარ. შენ თავარი ახსენე საკუთრებაზე წდომა და მე ხლა უბრალოდ მინდა რომ რა კი ეს თემა გავარჩიეთ, ლოგიკურად ველაპარაკება ევროპულ არჩევანზე, საზოგადოება ევროპული არჩევანი ვისატყუებთ, რას მაიმუნობთ. ჩემგან რაც აგაკ წაღებული ხო არაფერს არ დაგითმობთ გეუბნებით მე ქრისტიან დემოკრატია 88 მომისმინე ხლა ლოგიკურად მივიყვანოთ იმაზე რომ წერტილი დავსვათ და მე იმ თემებზე გადავიდე შერაც წამოწიე რა აქ ლაპარაკი რაზეა თვითონვე გააჩერა შემდეგ ამ იმისი რა ქვია რასაშიშროების წინაშე ვართ და რო ჩამოვა აქ და ღმერთთან უკნას რო ჩამოვიდეს კიდე რა არა გვპირდება ამათი შემხედვა გვპირდება რა ჩამოვა და ხო ვიცით სქემა ხო ვიცით არჩევნებს ესენი ატარებენ უკვე გაყალბებულს რასაც ხედავთ მე ხო უამრავ ადამიანს ხვდები ამ ლექციების ჩარჩოებში და ვცდილობ რომ მიშა სააკაშვილის ამ პარტიის ლიკვიდაციასთან დაკავშირებით საზოგადოება მაგაზე მე შემდეგ გადაცემაში მოდი ვილაპარაკოთ მაგას გეუბნები და ძირითადი პრობლემა რა არის იცი ხალხი შეშინდა ამათი მეუბნებია რომ ესენი არაფერს მაგნისები ის ჩამოვა და ხელახლა დედას გვიტირებს გაიგე? ანუ ხალხი შეშინდა ერთის მხრივ მიშას ბრავადით და მეორეს მხრივ ამათ იდეოლოგიური ის როგორ იყო წამყვანი საინფორმაციო საშუალებები რომ მიშა მუშაობს და დღეს კაცი მეუბნება მძღოლი რომ იცი მიშას დროს ის კიდევ რაღაცას აკეთებდა აი ეს მომენტი როდესაც შენ კახელი ჯიგარი კაცი მაგას გეტყვის მე მაშინებს ელემენტარულად რა შენ ალტერნატიულ ძალას ვერ ქმნით მირიან ამაშია პრობლემა ფული აქვთ ამათ უზარმაზარი ფული არასწორი გზით მოპოვებული რაღაცა გაურკვეველი კონგლომერატი გაკეთებული რომელსაც არაფერზე ფიქრი არ უნდა მომავალზე ფიქრი არ უნდა საქართველოს მომავალზეა საუბარი ჩვენ შვილების მომავალზე აინტერესებს ის რომ რაც შეიძლება დიდი ხნის განმავლობაში მათი უახლოესი ნათესავები ის იყვნენ ესე იპოთეკარები და 100 ბინაკო იმას ხო 700 ქონდა და 1400 ქონდა ამას 100 მაინც ქონდა შედეგის სახით მივიღეთ რომ რამდენიმე ბანკის და 700-მდე ამ სფეროში ჩაფლული ყოფილი მიშას გარემოცვის და ის ნაწილი მათ შორის დღევანდელ ხელისუფლებაშიც არიან ქვედა ეშელონებში განსაკუთრებით და პარლამენტში ფლობაში აღმოჩნდა დაახლოებით ნუ ამ ხალხმა სადღაც დაახლოებით 70000 ბინა უკვე გაყიდა და დარჩენილი კიდე 90000 არის ამ 700 ოჯახის და 500-600 ოჯახის და ამ ბანკების ხელში. ახლა თავარი საშიშროება რა არის, იცი? რომ ის თუ არ კუპირდა, პრობლემა აღარ ისქნას. რასაპირებდა იცი მიშა? 88-ში, 99-ში, როდესაც დაინახა, რომ ერთის მხრივ საბინაო ფონდზე კრიზისია გესმის და მეორეს მხრივ ეს ამოყრილი ეგრეთ წოდებული მისი სლენგით ბინების დიდი ოდენობა შემოდის ყოველთვიურად რა. მიხვდა რომ ცოტა ხანში მოხდებოდა კრიზისი საბინაო იმაში ისედაც მოხდა და ეს დამატებითი წარმოგიდგენია ახლა შენ 20-30000 დამატებითი ბინა ყოველწლიურად რა პრობლემა შექმნიდა ამიტომ დირექტიულად გააჩერა ანუ ამათი საკუთრების წართმევის პროცესი კი არა გამოსახლების პროცესი მაგრამ შვენივრად იწოდა ერთი მთავარი რაღაცა რომ ქართველების შესაძლებლობა ეს ბინები იყიდოს შემოსაზღვრულია რა ნუ ქართველი ვეღარ ყიდულობდა ამდენი ფული აღარ ქონდა და იცი რა გადაწყვეტილება მიიღეს აპირებდა რამდენიმე აი როგორც ქსელები გააკეთა სააფთიაქოში და იმაში და მაგის მესაკუთრე ძირითადად თვითონ არის იგივეს აკეთებდა უძრავი ქონების ბაზას ამ ბინებისგან ესე იგი შენ რო ხარ თქვა შენ ოჯახი და საახლობლოთი რა რო გაკეთე 120 ოჯახი კვესტები 120 ბინა შენ შეიქმნებოდა რამდენიმე სააქციო საზოგადოება ესენ ამათ გადაუთვლიდნენ ამ 700 ოჯახს გესმის ამ 90000 ბინას და იმ ბინებს კიდე რაც დაემატებოდა ამ მომავალი ამოყრებით 13-14-ში რაც გაჩერდა შედარებით რა ამას დაემატებოდა ესა შეიქმნებოდა 1-4-5 ესეთი კომპანია ეს ძირითადად მზადდებოდა უცხოელებზე გასაყიდად გესმის
და 160 უცებ თანხების ხო მაგრამ შენ წარმოიდგინე იმიტომ რომ ქართველებში ფული აღარ იყო მაგარი ცოტა ვერ გაიყიდებოდათ მაგრამ 100,000 ბინის გაყიდვა უცხოელზე ეს გამოიწვევდა არა ფასი არ დააგდებდა ერთ ამბავს ქვეყანაში არა ფასაც დააგდებდა ამიტომ როდესაც შენ ქმნი შპს-ს სამს და ერთს ეკნება თქვა სიტყვაზე 15,000 ბინა საკუთრებაში და დანარჩენები რომლებიც ამ ბინების მესაკუთრეები იქნებიან პროცენტულად იქნებიან უკვე აქ თავისი ყოფილი ქონების ადეკვატურად გესმის შემდეგ ადგები და ამას ერთამეს დააკვირდი იპოთეკარების გვარი და სახელი როგორი დამალულია ბოლომდე საწადმაწყვეტინებს კაცო და შემდეგ ამოიყვანდა და ამას საერთაშორისო ბაზარზე ამათ უბრალოდ გაყიდიდა როგორც კომპანიის წილს 20-30%-ს ერთი გაყიდვით და ამ ერთ გაყიდვაში გაიყიდებოდა ამ კომპანიის ბინების მესამედი ფაქტობრივად 10-15,000 ბინა ანუ და ვერც გაიგებდი ოფშორში ამ საქმიანი გარიგების შედეგად ჩამოყალიბებულ ახალ მეპატრონის გესმის და საქართველოს საბინაო ფონდის დიდი ნაწილის მეპატრონები იქნებოდნენ უცხოელები და ვის შემოასახლებდნენ მე თავის სახლებში ალლაჰ მოუწეს ამაზე საუბარი და რატომ გაწყვეტინებ იცი ეს უკვე შედეგებია ეს უკვე გაჩერგია ეს გაჩერებულია იმიტომ რომ ამჟამად საქართველოში არის ესეთი ვითარება 90,000 ადამიანი ცხოვრობს ყოფილ საკუთარ სახლში ძალიან ხშირად რომელიც მისი აღარ არის გესმის მესაკუთრეს და პრობლემა იცი რა შემდგომარეობს აი ეს ჩანაწერი რო იყო კონსტიტუციაში რა რომ ყველა ადამიანი არის ადამიანის საცხოვრისი არის ხელშეუხებელი ჩვენ ჩანაწერების გზით სიაროს რო თავაზობენ რა სასამართლოში ეს ქართველებს როგორ შეუტრიალდათ რომ მიდიოდნენ მოსამართლეს ეუბნებოდნენ რომ კი მაგრამ ხო წერია კონსტიტუციაში და კონსტიტუციაში კი წერიაო ჩემო კარგო რომ საცხოვრის ხელშეუხებელიო მაგრამ მესაკუთრის საცხოვრისია შეუხებელი ხელი და შენ გამოდი აი მესაკუთრის რომელმე ბინა წაგართო დღეს ის მესაკუთრია და შენ გამოდიხარ შეჭერილი საკუთარ ბინაში და სასამართლო იცავდა იმის უფლებას ამიტომ რას გეუბნები გია იცი აი ალფა და ომეგა სიტუაციის არის ეს რეალური თუ არ ფიქტიური დღის წესრიგი ქვეყანაში მათ შორის რომელსაც დღევანდელი ხელისუფლება მისდევს არ ჩაენაცვლა მართლა რეალური საშიშროების მოგვარების დღის წესრიგით საქართველოს ცოტა ხანში იქნება სხვების ქვეყანა თავისთავად ეხლა მე როგორ გადავამოწმე ამათი ნებელობა თუ არანებელობა იმასთან დაკავშირებით თუ გააგრძელებდნენ ესენი სააკაშვილის პოლიტიკას თუ არ გააგრძელებდნენ 4 წლის წინ დაიწყე საუბარი იაფი კრედიტების პროგრამაზე ეხლა იაფი კრედიტების პროგრამას აქონდა იცი მნიშვნელობა რომ მე ეს ადამიანები მინდოდა გავამეყვანა დარტყმის აქ დაუშვათ ადამიანს აქ რაღაც ელემენტარული მცირე ბიზნესი ხო მას მცირე კრედიტი თავისუფალი კრედიტი ჩაუნაცვლებდა ამ ძიმე კრედიტს შესაბამისად და მას ეკნებოდა შანსი გადარჩენილიყო ხო ამათმა ეს იდეა აიტაცეს და მაგრამ რა ქნეს გარყვნეს როგორ იაფი კრედიტის პროგრამა მიაბეს ბანკებს და ამ შემთხვევაში ეს იაფი კრედიტის პროგრამა გახდა ბანკებისთვის იაფი კრედიტის აღების პოლიტიკა და შედეგად ბანკები გამდიდრდნენ ჩვენ ესე იგი ბანკებს ბიუჯეტიდან უხდით ფულს ამ იაფი კრედიტის გაცემაში და ბანკები ესე იგი თავის რესურსებს ამრავლებენ მეორე პოლიტიკა უნდა ყოფილიყო შესამოწმება რაც ქონდა სტარტაპები აი დღეს გაიმეორა სტარტაპები და ჩვენ ახალ იდეებს დავაფინანსებთ სტარტაპების შედეგად აი მაგალითად შენ ხარ იმის ქვეშ კრედიტის ქვეშ და ისეთი ტვირთი გაქვს ვერ გამოდიხან ან მე ვარ ჩემი შვილი ამ შემთხვევაში ახალგაზრდა ან მეორე შვილი შეიძლება არ იყოს ახალგაზრდა ან ბებერი ვარ ეს ვარ 80 წლის და შვილი მყავს 50 წლის ჩემ ხელმა ის იღებს ამ კრედიტს და უკვე ოჯახი მას გამოყავს სტარტაპის შედეგად ის იწყებს მუშაობას და შესაბამისად ეხლა წლიური 3%-ს თუ ადამიანი ვერ გადაიხდის და სახელმწიფო მით უმეტეს რომ ეხმარება და სახელმწიფო უნდა დაეხმაროს ბაზრის მოძიებაში სახელმწიფო უნდა დაეხმაროს საგარეო ბაზრების გახსნაში და ასე შემდეგ დღეს ამ თემაზე დაიწყეს ლაპარაკი რეალურად 4 წლის შემდეგ შენ თუ ეს გინდოდა შეკაი დედმამიშვილო ამას უყოლაფერს იმ დღესვე გააკეთებდი თუ კი შენ გინდოდა ქართველი ერის გადარჩენის და ხელშემწყობი პროექტის განხორციელება ეს არის აი და შემდეგი საკითხი არის აი დღესდღეობით მივიღეთ ჩვენ ამის შესანიშნავი მაგალითი შემოდიოდნენ გეოპოლიტიკურ რესურსებზე გადავალ ეს ერთი მხარე ეს არის ძირითადი ფუნდამენტალური როდესაც წვდომას აკეთებ შენ რესურსებზე ეს არ არის მარტო მიწაში რაც აგვაქვს ჩვენ აი ჭიათურ მარგანეჭი რაც ხდება როდესაც გააჩერეს წარმოება მთლიანად და უმუშევარი დატოვეს ხალხი ზესტაფონი გააჩერა რატო ძალიან მაღალი ფასები $2,000 იყო ტონა რა სიტყვება ჩამოვარდა ფასები ერთი თვის წინ იყო $2,000 ტონაზე ჭიათურ მარგანეჭზე როდესაც ოქროს საბადო ვის ხელში აღმოჩნდა ჯერ სააკაშვილმა დაიწყო ამათმა გააგრძელეს და ამთავრეს
და აქ იყო უზარმაზარი გეოპოლიტიკურ არეალში უკვე ევროპაში შევდივარ და რახან ევროპის ბაზარიც იდეაში უნდა გაიხსნას მარტო გადაადგილებაში ხო არ არის საქმე შანსი არ არის საქართველოში უნდა წამოვიდეს სერიოზული საინვესტიციო რესურსები უკვე და უნდა დაიწყოს ქვეყანამ ამისი ათვისება მაგრამ ხალხთან მივა ეს რესურსები თუ ვიღაცის ჯიბეში წავა ეს უკვე სხვა საკითხია აქ არის უმთავრესი და რატო თქვი მე ეს რატო ვახსენე ანაკლია ანაკლია ვახსენე ყველაზე უფრო თვალნათელი მაგალითია მირიან ანაკლია 6 მილიარდ 600 მილიონს დებდა ჩინელი რატომ ჩინეთს ჭირდება გასასვლელი ევროპაზე თავისუფალი ზონა ჭირდება და ანაკლია ვერ შედგება ჩინური ტრანსპორტის გარეშე და ჩინური საქონლის გარეშე ვერანაირად იმიტომ რომ ერთ-ერთი მომარაგებელი ის არის დაინტერესებული როგორც უზარმაზარი სახელმწიფო ამათმა რა ქნეს მოიყვანეს TBC მოიყვანა ფარად ვიღაც ამერიკული კომპანია და გაკეთდა რაღაცა აფიორა 2 მილიარდ 500 მილიონში. როდესაც ესე იგი ვხედავთ რომ ჩინეთის გარეშე ეს პროექტი უბრალოდ არ შედგება. შანსი არა აქვს. არ არის ამდენი ტვირთები საქართველოში და საიდან. და ტვირთები აქვს ჩინეთი ამოაგდეს. ეხლა რა არის? ეხლა ელოდებიან ჩინეთთან გაწელავენ ურთიერთობას, ოფხრივი მოლაპარაკება და ეს 2 მილიარდ 500 მილიონი აი 4 მილიარდიდან ეთქვი მოდი რა ხო 6.5 სიხდით. მოდი 4 მილიარდ 9 გადაიხადე და ჩვენ გჩებით ისევ ის. რატო? ქართველი არის ჩათვალე რომ გაჩერებული და ორი მომენტი რა ორი მომენტი კიდე ნუ ერთი მომენტი ვიტყვი მეც არ გავაგზავნე შეხშირად ახარებ ხო გასაგები ერთ მომენტს ვიტყვი იგივე არის ფოთის პორტი რომელიც მოკლეს ეს უზარმაზარი რესურსი გაანადგურეს და მეც ახლა გითმობ მე კი ბატონო მე აი დასვენითი სახით ბევრი დრო აღარ დაგვრჩა და ну ხელისუფლებაში ზურა იმედია 5 წუთს გვაცდის ხო ხელისუფლებაში გადავამოწურდება ხელისუფლებაში ბევრი ყოფნის შედეგად და პერმანენტული დევნები ჩემთან როგორ არის ხარ ხელისუფლებაში ვიყავი ხოლმე მე ვიდევნებოდი მე კიდე მე სუდან სამი მიგრაციაში მომიწია ყოფნა სხვადასხვა მთავრობების დროს და ну ფიქრის დროს ბევრი მქონდა და იმ ქვეყნებშიც მომიწია რა ასე თუ ისე რაღაც საქმიანობა და იმ საქმიანობაშიც რა გარკვეული კომპეტენცია დამიგროვდა და ამ ჩემი ქვეყნის ასე ვთქვათ სიტუაციის შეფასების კვალ ჩამომიყალიბდა აზრი იმის შესახებ თუ რა უნდა გაკეთდეს და პირველი რიგის ამოცანა რითაც ჩვენი ღირსების აღდგენა უნდა მოხდეს გია და ესვე არის ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობის გამოჯობესებაც ეს ორივე ერთად არის რა არის პირველი რიგის ამოცანა არის სააკაშვილის ნაძარცვის მოbrunება დღეს ამაზე ხმას არ იღებს არავინ და ეს არის სირცხვილი 800 მილიონი გახსოვს კეზერაში ხო და მაგას ეს არის სირცხვილი აი რო ავიღოთ ჩვენ დაახლოებით რა რაოდენობის თანხაზეა მე დოლარზეა მე შემიძლია ნებისმიერ ადგილზე დავჭდე და დაახლოებით 15 მილიარდის ფარგლებში სიბრძე ვილაპარაკო მაგრამ ეს ეკლექტიკა იქნება დღეს უბრალოდ რთული ამას მაგრამ აი ავიღოთ ერთი მაგალითი ჩვენ ხო საუბრობთ ბაქო ჯეიჰანიდან წელიწადში სადღაც მილიარდ 200 მილიონი მაგრამ ეხლა გავანებოთ აი ჩვენ ხო გავარჩიეთ ეს იპოთეკარული ბჭყალებში თემაა რა 70000 ბინა ხო არის გაყიდული და ხო გამოსახლებულია იქიდან ხალხი სად ეს ძირითადი ტალღა არის მომხდარი თბილისში და სადღაც დაახლოებით 40000 ფარგლებში ხომ უნდა ვიანგარიშოთ მაშინ კიდე ბინები უფრო ძვირი ხარბის მასშტაბები მზა უნდა მათქმევინო გია შენ მაგას გააგრძელებ მე და ეს არის ლაპარაკი მარტო ეს პაკეტი არის 3 მილიარდი დოლარი ეხლა თუ ვინ საწავიდა ეს ფული თუ ვინმე მე დამარწმუნებს რომ სააკაშვილი იყო უბრალოდ ფილანტროპი ადამიანი რომელმაც ეს სისტემა შექმნა იმიტომ რომ აი ამათ სუყველას ვინც ამაში ჩაფმულები ვინც თვითონ ჩააბა ეშოვა ეს ფული ამათ და შემდეგ წაიღოთ საცა უნდა ტიგ და მოეხმარათ საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე და სააკაშვილი იყო ამაში აბსოლუტურად ერთი კაპიკის ინტერესის არ მქონდა მაშინ ეხლა მე არ მგონია რომ ტელევიზიიდან ან ვინმე იყოს ისეთი მიამიტი რომ ესჯეროდეს მე სხვა ციფრს გეტყვით ამ ყველაფერს 90%-ის ბენეფიციარი იყო თვითონ მიშა სააკაშვილი და დანარჩენები ტექნიკურ პროცესში იყვნენ სულ და აი ესე ყველა სხვა მიმართულებით და ჩვენ ვართ ერთადერთი ერი რომელიც ესე გავიძარცვეთ და ამ თანხის დაბრუნების უნარის მქონენი თურმე არ აღმოჩნდით. ეხლა მე მაგალითებს გეტყვი, შენ ჩვენ ერთი თაობა ვართ. გახსოვს ფილიპინელები მარკოს რო დაატოვებინეს იმ გაძარცველებაში დიდი ნაწილი? მე ირანში ვიყავი, მე მესამე ემიგრაციაში და შემიძლია გითხრათ, რომ იქ
დიდი ნაწილი კი არა და თავისი საგვარეულო სამკაულები ჩამოატანინეს ეგვიპტის მუბარაქის საკითხი იმას რა ქვია და კადაფის საკითხი და კიდე უფრო მეც გეტყვი ხო და იმას რა ქვია შახის იმ ადვოკატებს რომელიც ირანის მთავრობის მიერ იყო საერთაშორისო სასამართლოებში შახის კონების დაბრუნებასთან დაკავშირებით მე მათ შორის ერთ-ერთი ვიცნობდი იმის შულს იქ მომიწია ისიც იურისტი იყო იქიდან გავიგე ეს ისტორია ის დაიჭირა ირანის მთავრობამ არასაკამარისად ენერგიულად აწვებოდი მაგ ქონების ამოღებაში იმასო რა ქვია შახის ოჯახსო ესე მუბარაქს თითქმის ქონების 3/4 წაართვეს. კაცო, ყველაზე მაგალითი არის ლიბია. მთავრობა არ არის, ქვეყანა დაიშალა. კანონიერ ხელისუფლებას მარტო დედაქალაქის იქით გარეუბნებიც აღარ ეკუთვნის და კადაფის ფულის, რავი, დიდი ნაწილი დაიბრუნეს. ყოველ შემთხვევაში ამას წინებზად იყო საუბარი 18 მილიარდი მარტო ხო და რა გავხდით ჩვენ ესეთები, კაცო? ესე იგი ლიბიელი ბედუინები ჩვენზე მაგრები არიან, ესე იგი ირანიც, შახის რეჟიმიც, რომელსაც მე იმის უკანო ისინი არიანო, რა ქვიაო და ჩვენ კიდე ბიჭო, დაიბრუნა მე ამერიკასთან დაპირისპირებულმა ხომეინიმ, რომელსაც ფაქტობრივად, რა ვიცი, კეთროვანი სტატუსი ჰქონდა ამერიკის ადმინისტრაციის თვალში. ჩვენ ხო ესე დონეზე არა ვართ არა? ჩვენ საერთაშორისო თვალსაზრისით ყველაზე შედარებით მისაღები ხალხი ვართ. რატო ვართ ჩვენ ყველაზე უფრო შიშრები, ლაჩრები, უუნაროები და თუ კი ვტოვებთ ამ სისტემას და ამ დღის წესრიგს ესეც, რომ ესე გავიძარცვეთ და ხმაც ვერ ამოგვიღია, მაშინ მომავალშიც მივიღებთ იგივეს და არც თუ შორეულ მომავალშია. ეს არის მთელი ტრაგიზმი ამ სიტუაციის. და ამაზე დიდი თანხა გია რომელიცაც შენ შეგიძლია წვდომა გამოაცხადო, შენ წეღან ლაპარაკობდი იმაზე, რა ქვია, ჩინელებს და ანაკლიეს დემეს. ეს ჩვენი ფულია. და ეხლა ეს იმდენად მარტივად შეგიძლია მოჩხრიკო რა ვიცი. ჯეიჰანი აგე გეოპოლიტიკურ რესურსებიდან გაგძარცვა. აბარა, ჩვენი ფულია. ეს არის ჩვენი გაძარცვის შედეგად ჩამოყალიბებული ფული. აი ეს თანხა, რის საფუძველზე ხდება ეხლა მიშა სააკაშვილის უკრაინული, ასე ვთქვათ, ეპოპეა, არის აქედან წაღებული. ქართველების ხარჯზე. ეს პერსონა რა, ეხლა მე გეტყვი რა ტიპზე არის საუბარი რა. ვინ გაგძარცვა რა. ტიპი იყო მე პირველად რომ სააკაშვილი გავიცანე, ზუსტად ერთი წუთის ისტორია სტარტი საიდან აიღო და ვინ არის ჩვენი მძარცველი და ვინ დაასრულა ქართველების ესე იგი 2500 წლიანი ჰეროიკული. მე თან მეცინება, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს დებულების დამტკიცებაზე ვიყავით იმაში, რა ქვია და უნდა ერთ-ერთი საკითხი მაშინ უნდა ვიზა მიეცა იმას, რა ქვია რა, იურიდიულ კომიტეტს პარლამენტის თავმჯდომარე ეს იყო და რაღაც ისეთი ის იყო, იქ ვესწრებოდი 5 წუთიანი პროცედურა იყო უნდა და ამასობაში მობილურზე ვიღაცამ დამირეკა და ეს მეუბნება, ეს ვაშკაცი რა, მომავალი საქართველოს მანათობელი ვარსკვლავი რომ ერთიო რომ მოვჭი საუბარს ტელეფონი მათხოვეო. ვათხოვე და მე ის წავიდა და ჩვენ საუბრობთ მე მეგონა დარეკა რაღაცა და ვიღაცებზე საუბარში გადავერთე და მე ზურა ჟვანეს გამოგზავნილი პერსონაჟი მეორე მომადგა ერთი 15 წუთის შემდეგ და რა არისო ტელეფონის დაკავებული გაქო და გააკეთე თო იმიტომ რომ ზურას ხელის მოწერა იყო საბოლოო საჭირო. არა მე ვთხარი სად არის ტელეფონი და ვეძებ ეს 15 წუთი ვეძებ. თურმე ეს ცნობილი ის ქონია ამ საწოდავს. გესმის? ჩაიგდებს ვიღაცის ტელეფონს, გაიპარებას და ჩაიკეტება ვიღაც ქალებს ურეკავს იმაში უცხოეთში და ჩამოკიდა იმ ტელეფონზე 600 ლარი. ძლივს წავართვი მე და დამემალა ვერ პოულობდი ხა. მე უკრაინელ ერს რა, უკრაინელ. აი ამ პერსონაჟმა გაგძარცვა, ამ ჰიპერსაწყალ. გაგძარცვა უკრაინა ჩვენ გვიდოდა წესრიგი. უკრაინებსაც ხო იგივეს იმაზე ესე იგი თევს რო წამოაგებენ ხო იცი კრუჩოკს რო ეძახე იგივეზე წამოაგებიან დღეს უკრაინელები წესრიგი უნდათ კორუფცია არ უნდათ გვინდოდა შევარნაძე მივიღეთ სამგვის შევარნაძე და მივიღეთ შევარნაძის და სააკაშვილის გაგრძელება ოღონდაც როგორი ინერციით რომ მიდიდა რომ ჩერდება და კვდება და თუ ახლა უნდა პრემიერს აი ვილაპარაკეთ აი რეალური წესრიგზე ვისაუბრეთ არაერთხელ შევთავაზეთ ამ ტელეეთერიდან ბატონ ბიძინას აქ მომბრძანება რომ ამ ასეთ თემებზე გვინდოდა დახურულ სივრცეში საუბარი იქ არის მე სხვა თემებიც მიყვება მას და არაფრით არ უნდა ამ ადამიანს ახლა დანარჩენი ისინი რაც ჩამეკრავენ თვალა რუსეთი ამერიკა ნატო ახლა ბებიან ხო რა ბებიან თუმცა მაგაზე მომატყუებ რომ ჩემი თემა არ არის არც ნატო დღეს არც ამერიკა არც რუსეთი ჩემი თემა არის რომ თუ
ქართველებს რამის თავი აქვს, რომ თავისი ძალაუფლება აიღოს და თავი გადაერჩინოს. ძალაუფლება თუა ქართველმა ერმა არ დაიბრუნა და მათხოვარივით უყურა ამ ტელევიზიებს 24 საათის განმავლობაში და დაბოლდა და იბოლავა, ხო? არაფერი საშველი არ აქვს რა. ეს არის ერი, რომელიც განწირულია განადგურებისათვის. მე არ მინდა ის სიტყვები თქვა, რაც ერთმა ბერმა თქვა, როდესაც ბიზანტიის ყოფა შეხედა მე-14 საუკუნის დასაწყისში და იმ სიტყვების შემდეგ 80 წელი ვერ იარსება ბიზანტიამ. არ მინდა ის სიტყვები დაახლოებით გავს. ქართველი ერი არანაირად სამწუხაროდ მზად არ არის, რომ საკუთარი უფლებები დაიცვას და რაღაც იმას ელოდება ფულს ვინ გადმოუგდებს, რომ მე იქ შეკრიბოს ესე ვიღაც ტიპებმა, ვიღაც უბნის კურატორებმა და საზიზღარმა ადამიანებმა და ასე ცხრებივით შეიძლება შეიკრიბონ და რაღაც მიტინგზე წავიდე. საკუთარი უფლებების დაცვა არ შეუძლია. ის პატარა ბიჭები მართლები არიან, სტუდენტები. რა თქმა უნდა მართლები, მაგრამ ის უმუშევრობა და ის მუშის მდგომარეობა არის შედეგი. შვილო, მაგას გეუნები, ლორდ კიპაინძე რო ხარ, ეგ არის შედეგი. რატო იცი არჩენ მუშას არჩენ მოქალაქეს მუშა რა შუაშია ინტელიგენცია ვართ ხო არავის თქმა არა ვართ გვაქვს იმაზე საწარმოო საშუალებები ჩვენი გეოპოლიტიკური რესურსი დახშულია ჩვენთვის განადგურები ჩვენი ფინანსური რესურსი დახშულია ქართველი ერისათვის ყველაფერი წაღებულია და ჯიბეშია ჩადებული უნდათ გამოგვიყოფენ ამდენს დაგვანახებენ და მე გვაიძულები რომ მაგათ დაკრუზე ვიცეკო და გავყიდო ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ხალხის ინტერესები გავიყიდო ძმა ორი კაცი დავჭირა არ ყიდით რა ცოცხალი თავით მაგის დედაც ვატირე რა მოდი მარტივად ასე დავამთავროთ თუ გავაგზავნოთ კიდე რამე გაქვს ათქმელი არა დღეს აღარაფერი მე მგონი დავუსვენოთ და მოხვალ მომავალ გადაცემა რას პირველია და განჯის საშუალება მიცეთ საზოგადოებას დავისვენოთ და შემდეგ განცხადებებს შემდეგ გადაცემებში გავაკეთებ თავარია რომ არც ერთი თქვენგანი არჩევნებზე არ ვნახო არც ერთი წესიერი ადამიანი სანამ შანსი არ გვექნება რომ არჩევნები ჩავატაროთ წესიერად დემოკრატიულად და ქვეყნისთვის სასარგებლოდ თუ გვექნა შანსი მივიღეთ მონაწილეობას არ გვექნა შანსი არ უნდა საკუთარ თავს ხო არ მოვიტყუებთ არა როგორც თბილისის არჩევნებზე ცარიელი იყო უბნები, არც ერთ ესე იგი რაც არ უნდა ჭყინო ჭყუიალა ადამიანი წარმოგიდგინონ, არ აყვეთ. თუ კი შანსი არ იქნება, რომ რაღაც თანასწორი არჩევნები ჩატარდება რა. თორე თქვენ თვითონ გამოუტანთ განაჩერს და სააკაშვილი მე მართალი იქნება და რასაც ის ფიქრობს, ის შესრულდება. არ იფიქროთ, რომ ამ ხელისუფლებას იმის რაიმე რესურსი აქვს, რომ სააკაშვილის წინააღმდეგობა გაუწევს. ერთი წამი არ იფიქროთ რა. სააკაშვილი არის ძალიან სერიოზული პოლიტიკური ძალის ნაწილი, ძალიან სერიოზული ძალის გამტარია და მას აქვს ძალიან დიდი ფული, იმაზე უფრო მეტი შეიძლება ვიდრე ბიძინას აქვს. მართალი ვარ და შესაბამის შედეგები ამიტომაც არის ეს ტაბულა ბიცოლა ასე გახარებული რო იძახის ერთი ხელისკვრა გვჭირდება დაინახა ამ ხელისუფლების უნარობა ამ ხელისუფლების დამოკიდებულება საკუთარ საზოგადოებასთან ამ შუაში გაკრეფილებთან თელ ერთთან ფაქტობრივად რომელიც არასრულებს თავის პირობებს ხო და ამაზე დაგვცინის ახლა ეს ტაბულა ბიცოლა ჩვენ სამწუხაროდ აი ეს შედეგებია და მომავალ გადაცემაზე გავაგრძელებთ ამ თემებზე საუბარს კარგად ბრძანდება კარგი ბატონო გიორგი ხა It's so small, but it's too much.